ada მუსიკა შეჭაც ასე. კვირად არის. მოგესალმებით, მეგობრებო. ვინ მიმშვენებს გვერდსაო? მოგესალმებით, ჩემო ძვირფასებო ბედნიერება. შეიძლება რაღაც პატარა სპიჩი, სიტყვა მაქვს მომზადებული და ვიყვი. მოდი, ქართულად ვილაპარაკოთ. მე ოჯახში ვარ და ჩემი შვილი მე სულ მისწორებს. არსებობს ბევრი საერთაშორისო სიტყვა, რომელიც დაინკვიდრა ჩვენს ლექსიკაში ადგილი, მაგრამ ვილაპარაკოთ ქართულად. რაღაც მომზადებული. მე ხო გავასწორე, რაღაც მომზადებული. სპიჩი, სიტყვა. ანუ ხო ესე ხო გავაკეთებ. მოგესალმებით, ჯერ ვარ ძალიან ბედნიერი. ვარ თქვენთან ერთად და მაგ საშუალება რომ ამ ფერად გოგონებთან ერთად ვეკონტაქტო ყოველ კვირას მაყურებელს. მინდა პირველ რიგში ვთქვა რომ მარტო იმიტომ შემოგერთით რომ სალომემ რაღაც ისეთი პატარა ტრავმა მიიღო ფეხის და შეჭერდა ოპერაცია და სარეაბილიტაციო პერიოდს გადის. სალომე შავაძეზეა საუბარი მეგობრებო. ძალიან მალე შემოგვიერთდება, მე მგონი ყველა მიხვდა, იმიტომ რომ ქუთში ისე შემოგეჭერით რომ უკვე ყოველს ვაცნობეთ რომ თქვენი ნაწილი ვიქნებით. ვეცდები რომ გავითვალისწინო მაყურებლის თხოვნა და ცოტა დავუწიო ტემპერამენტს. იმისთვის რომ სასიამოვნო გახდეს ჩვენი ყოლას მოსმენა. მე გთხოვ რომ ჩემი თხოვნა გაითვალისწინო და არანაირი ტემპერამენტი არ და არ დააკლო თუ შეიძლება. ცოტას დავუწევ. არა ვიცი შე აქ შეხედოთ ტემპერამენტიანი ქალები და ასე. ან ასეთი მიყარხარ შენ მე და ყოლას კიდე ვინ გითხრა ეგ ვინ მოიგონა. მისმინდოდა, აი ისმინდოდა მომესმინა. აი ხედავ. მეგობრებო, აქ ეხლა საოცარი რამ ხდება, ვისაც გწამთან არ გწამ. ასტროლოგია ისეთი თემაა რომ სულ რო ახლა პირდაპირ მითხრათ თვალებში ჩავხედოთ რომ მე არ მჯერა. ის ყოველას რაღაც გვაინტერესებს. სამი მორიელი ალბათ მორიელებზე ყოველას ხსმენიათ რომ სამი მორიელი ძიმე ენერგეტიკის ადამიანები ვართ. მიზანმიმართულები ძლიერები ვართ. ძიმეს ვერ ვიტყოდი მართლა. ძიმე რა, ცუდი კი არა. არა, ხო მე ვიტყვი რას რომ ძიმე. ვიგრძნობით ყველგან, სადაც არ უნდა ვიყოთ, ჩვენი არსებობა ყველგანაცისთვის ცუდად ხო, ეგეც არის ნამდვილად. მეც ვიტყვი რა, ძალიან რა უნდა გამხარებოდა ხო? აქ რო აი ვინ უნდა შემოგვერთებოდა ხო, ასე ვთქვათ. და ეს არის დანუკა გულუა, რომელიც ძალიან მიყვარს სალომე შარვაძეს ასევე, ეხლა მან ანუკაა ჩემ გვერდით, ამიტომ ხოტბას ნანუკას შევასხავ. გვერდს დამიმშვენებს ყოველ კვირას და ძალიან ძალიან საინტერესო კვირა დღეს კვირდებით ყოველთვის. ხო, მე მაყურებელს ერთად. დავდე პირობა, ნანუ. დავდე პირობას, რა თქმა უნდა, არ დავიშურებ. მე შევდგები მხოლოდ კარგი ენერგეტიკისგან, აქამდე ესე მოვედი და რა თქმა უნდა, ბოლო ამოსუნთქვამდე გამოუშვებ თქვენკენ და მაყურებლისკენ. მაყურებელს მე მინდა ვუთხრა, ჩვენ განსხვავებულად წარვდგებით თქვენს წინაშე ყოველი კვირის ბოლო ბლოკი, ანუ დღესაც ბოლოში, ჩვენ ქალები გავარჩევთ და ვისაუბრებთ ისეთ თემებზე, რომელიც პირადად მაგალითად მემაწუხებს. დღეს მე ავირჩიე თემა. დღეს და ნუ ვიქნები წამყვანი, ასე ვთქვათ, მესამე ბლოკის და ვისაუბრებ იმ პრობლემაზე, რომელიც მე მიმაჩნია პრობლემა. შესაძლებელია თქვენთვის ეს საერთოდ არ იყოს პრობლემა და ასე ყოველ კვირა, შემდეგ კვირას რუსკას ექნება თემა მომზადებული. ნუ არ ვიცი რიგითობას როგორ დავიცავთ. და რაც თავარია, აი როგორც სახში ვხედავთ ხოლმე და პოლემიკა გქონდა რაღაც თემაზე, აი ესე ოჯახში ვისაუბრებ. ეს კიდევა ჩემი საყვარელი ნაწილი. კი, და მე მაყურებელს იცით რა მინდა კიდევ თხოვო, ყველა შეხედხართ ხოლმე სოციალურ ქსელთან სულ წერთ რაღაცებს. თქვენ გაქვთ შესაძლებლობა, რომ სწორედ იმ თემაზე, რომელზეც დღეს ჩვენ გადაცემის ბოლო ბლოკში ვისაუბრებთ, მოგწეროთ თქვენი მოსაზრება, მოგწეროთ როგორ ფიქრობთ და ჩვენ ამას მეტნაკლებად ვეცდებით რომ გავაჟღეროთ. კარგია, რომ ჩაგვერთონ ჩვენი მაყურებლებიც, არა? ძალიან სწორიც იქნება. ისედაც ყველა ჩვენი მოსაზრების უკან ძალიან ბევრი ხალი დგას, ხო? ანუ არსებობს ერთი აზრი. ნუ მე რაღაცა ჩემი მოაზრე ქალები მყავს თქვენ და საინტერესო იქნება ამის გაცვლა ჩემი უსაყვარლესი. მაგრამ მეგობრებო, არსებობს თემა, რომელზეც ყველავ თანხმდებით, მნიშვნელობა არ აქვს რა აზრზე ხარ, რამდენი წლის ხარ, რა სქესის ხარ და ასე შემდეგ. თქვენ რა თარგეძინა? ცოტა ხნის წინ მე რა ბდვალიშულმა მე შენ თქვენ ყველა ისე ჩოქში ჩაგვაგდო, მართლა გეუბნებით, ხელები მიკანკალებდა და მეგონა რომ გული მიმდიოდა, იმიტომ რომ დილის 6 საათიდან ჯერ ვცდილობდით რომ სიგნალი დედეკრანზე გაგვეყვანა, მთელი ბაგები ბაგებში ხოროფ შეკრებილები ვიყავით გაგისთან, გაგოცი მოკითხვა და იქ ვუყურებდით. მე რა, დიდი მადლობა იმისთვის, რომ ჯერ ვიდრე ეს თამაში დღევანდელი დაიწყებოდა, ორი კვირით ადრე ამ სფეროზე სულ მერაბ დვალიშვილის დიდი პორტრეტი ტრიალებდა თავისი დიდი დროშით. და მე მგონი ძალიან დიდი პასუხისგებლობა, როდესაც აი ასეთ დარბაში, ასეთ ადამიანს, საოცარი დარბაზი. აი ჩემი კატასავით აბურთალა და აი კალიას რო ჩემი კატა აბურთალებს ხო? მე მაღლე ვიცი. ზუსტად აი ესე თამაში. რა თქვი იცი? რა? დაამყნო. დაამყნო არ. კარგია, დაამყნო. და სადა დაამყნო? კი ბატონო, უმაღლესი ადამიანი. ის რომ იმუქრებოდა თან ძალიან რომ იმუქრებოდა. ასე ვიზამ, ასე ვიზამ, ასე ვიზამ და მე რა მე დადო.
არა მერაბი კიდე ეცი აი არ ამგონია რომ ახლა მერაბი გიყურებდეს მაგრამ ძალიან დიდ პატივს ვცემ ამ ადამიანს იმიტომ რომ გაჭირობაში გაიზარდა ბევრი შრომა იმისათვის რომ ეს ყველაფერი გაეკეთებინა მატერიალურადაც არ იყო ისე როგორც თქვათ ნებისმიერ ბავშვს უნდა ქონა მშენებლობაზე მუშაობდა მეგობრებო სულ რამდენიმე წლის წინ და დღეს მან აიღო, არ ვიცი ალბათ, ყველაზე დიდი მისი ოცნება, კამარი წართვა ყველაზე ძლიერ ადამიანს პლანეტაზე. დაამყნო და კალიასავით აბირთავა როგორც ჩემმა კატამ იცის. მერაბ, მერაბ გილოცავთ ამ ემოციისთვის. გილოცავთ მერაბ და ვულოცავთ მთელ საქართველოს, იმიტომ რომ ძალიან ბედნიერები და ამაყები ვართ ჩვენ. მართლა აი ეს შეგრძნება მინდა რომ სულ აი რამდენი ჩემპიონი ყოს და აი ამ ბოლო პერიოდში რამდენი აი ეს გამოვიარეთ. მინდა რომ სულ აი ესე ვიყოთ, აი ამ მართებით ერთად, როგორც ჩვენ თქვენ, ანუ ერთად. ერთად. ყველაზე მაგარი მაინც ის არის, ვიდრე წარვადგენთ ჩვენ თანაწამყვას და რუბრიკას. ამ ბოლო დროს ჩვენ ხო ზოგადად ყველაფრის ექსპერტები ვართ, ხო, პოლიტიკა, ოკეი, ყველა კარგად ვიცით. ეკონომიკა, ყველაფერი. ახლა სპორტისო ისენი გავხდით, რა ქვია, ექსპერტები. მე პირადად კრივში გავერკვიე, მეგობრებო, ფეხბურთის წესები ვისწავლე, რაგბისაც გავეთამაშე და როგორც ვთქო თქვენც, ხო? იცი რა მე ფეხბურთი დავიწყე ხო ჩვენ ნახე ორასალი ბავშვები შეგვიჭი ჩვენ ფეხბურთი დავიწყეთ მე პირადად ფეხბურთი დავიწყე იმიტომ რომ ჩემთვის ჯერ კიდევ ფეხბურთი იყო ზუგდიდის მგლები ანუ იმუსიკით ვერ წავედი რა ხო ხდები ანუ ჩემი რაღაცა მეორე სკოლიდან გამოსახედიდან სულ მათთამაშს უყურებდი და ფეხბურთს რატო არ ახსენებ მეგრელებს რო ყავდათ ყველაზე მაგარი გუნდი ფოთში ანუ ეს ნანუ შენ გვითხარი მე ხარ ვისაუბრობ ჩვენზე ნანუ რა მოგივი და ეს ვერ მოგზალება და ფეხბურთის წესებში გარკვევა დავიწყე და ეს მომწოსა ან გულშემატკივრობა ფეხბურთის. ხო, მოკლედ კარგია, ბევრი კარგი რამ ხდება ჩვენს გარშემო და დიდი მადლობა ყველა იმ ქართულ სპორტსმენს, რომელთაც ჩვენი ქვეყნის სახელი გაიტანა ჩვენი ქვეყნის გარეთ და რა ვიცი, ხან გერმანიაში აფრიალეს დროშები და ჩვენი ჰიმნები და დღეს უკვე ამერიკის შეერთებულ შტატებში. გასამახლოა ძალიან. ახლა რა შეიძლება გადაცემის ამ ნაწილს ჩვენ მოყოლებულმა იცის. რა თქმა უნდა, სიახლეები ყავს. მოგვიყევი, ნანუ თქვენ მოგიყვებით. ჩვენი მენტორი კამერა იყოს, ვითომ ჯაჟოა ის კამერა. მოკლედ მეგობრებო, გადაცემის ბოლო წინა სეზონის ბოლო გადაცემას ჩვენ ყავდა სტუმრად ჩვენი თანაზამყვანი ირაკლი ხრიკაძე მის შვილთან ერთად. ირაკლი ინგა ხრიკაძე? ირაკლი ტირე ინგა. ისე მოუხდება ამ რუბრიკას, იმიტომ რომ მამის ერთა ქვია რუბრიკას. ბატონო, ორივე მამის ერთა ინგასთან პირდაპირ კავშირი აქვს. იცი რა, ხრიკო როგორი мама არის, იცი ხრიკო? ანუ გაჩენის წუთიდან ჩართულია მის აღზრდა გაზდაში. არა მარტო თქვათ, ზღაპარს უყვებოდა და ასეირნებდა ბანდა აძინებდა გაჩენის საჭმოს უკეთებდა და დღემდე ასე მოდიან ისინი ერთად. აქვთ ალბათ რაღაცა განხეთქილება, აქვთ ალბათ რთული პერიოდებით. მოკლედ მათგან გავიგებთ როგორ ხდება ზოგადად შვილის აღზრდა. მე მინდა სტუდიაში დავპატიჟო. ხრიკო, დო და მის ამის მე რა. დამარჯობა. საკანი გამარჯობა. მამაზე რა გაიგე. რა თქმა უნდა? ირაკლი და ინგა მიმეყოლა თავისით. არა უშ მე ძახი. შეიძლება. მოგესალმებით. მოგესალმებით და მიესალმებით ჩვენს მაყურებლებს და მთელ საქართველოს და მერაბ დვალიშვილს. ულოცავ თქვენ გილოცავ და მთელ საქართველოს გილოცავ. რა გვიქნა? რა მაგარი დილა გაგვიცენა. ყოჩა, აი კიდე ერთი ძალიან მაგარი ქართული სპორტული წარმატება. ნამდვილად. ახლა UFC-ს მოგება უნდა ამას. ფეხბურთელობა ხო უნდა და ბოლოს და. ახლა უკვე UFC. ну раукна так популярно а а а а брато миртқам дидилит варжишопо ისერ ყო სხვა სპორტი უნდა ძალისმიერი რას და ეს აი ეხა მოვდები ყველა რუბრიკის ფარგლებში მამის ერთავ სურვილები ამიტომ შენ ესე უნდა გაყვე და მიყვები ყველანაირად იცი რა მაინტერესებს მოგვიყევით თქვენს რუბრიკაზე მამის ერთაზე ორი სიტყვით და მე დღეს რა თემა გვექნება ეგეც გითხარით და დავიწყოთ მე გავზარდე შვილი და აცი დავისვენე ფაფან მოყვეს. აუ ხა ისმენთ მამის ერთა. ძალიან საყვალებია რომ ორი ერთერი მაისურით რო არია და სადაც ხრიკო ჩნდება იქანო ჩემი სენტიმენტები მაქვს მე ხრიკოსთან და ვიტყვე ბედნიერება არის აი კარგად არის კარგი დღე არის პოზიტიური დღეა და ისი უმორი ხშირად რო საუბრობთ ხოლმე ჯანსაღი უმორი ასე შუათი როა ამ ადამიანთან ნებისმიერი მისი წინადადება არის აი გავსებს ყველაფერი შვილით რა თქმა უნდა დარწმუნებული ვარ და იცი ხა შვილი მოგვიხსენ ჩვენგან ჩამოგვიყალი მე რა ყველაფერი რა მოგვიყევი დარწმუნებული ვარ აი ეს დავარცხლად მოყვები ყველაფერს დაიწყე. დაიწყე. დღეს
ეს არის დაჩის პირველი ეთერი და ცოტა უნდა გავაკეთოთ. დაჩი ჩემ არის, მოდი დაგახვეჭდება. მოკლედ ჩვენ ვაკეთებთ რუბრიკას, ეს უკვე წინ გადაცემაში, ბოლო გადაცემაში სეზონის აღწერილი, ჩვენი თავგადასავლები, ჩვენი მონაწილეობით ყველაფერი, ჩვენი გამოწვევები, ჩვენი პრობლემები, მის დამარცხებები, ჩვენი გემრიელად რაღაცების ცხოვრება და ასე შემდეგ. დღეს ახლა გვინდა დავიწყოთ ძალიან ძალიან საფუძვლებიდან ეს ყველაფერი. მე და დაჩი სულ გვეუბნებიან, რომ რა კარგი მამაშვილობა გაქვთ. და მარტო თქვენ არ გეუბნებიან ამაზე? ცოტა ხო, ჩვენ გვიკვირს, იმიტომ რომ ბუნებრივია ეს. ხო. აი როგორ გქონდეს ეს კარგი მამაშვილობა, როგორ გქონდეს შვილთან კარგი ურთიერთობა, მშობელთან კარგი ურთიერთობა, გადავწყვიტეთ რომ გადაცემის პირველი თემა იყოს ფსიქოლოგთან საუბარი. გადასაწყვეტილში. და ჩვენი ახალი გამოცდილებაა რა, ეს არასდროს არ გქონია შეხება ფსიქოლოგთან. არც დაჩი, დაჩი შენ ყოფილ ხარ, იმიტომ რომ ბავშვებში თითქოს რაღაცა ტრენდულია ფსიქოლოგთან სიარული. არ ქონია. აი ნახოთ, ტრენდია ეს თუ საჭიროება, ამ ყველაფერს მეც ბევრი კითხვა მაქვს, დაჩიც მომზადებულია თავისი კითხვებით და ესეთი უფლება იყო გუშინ ჩემთან, მე ახალგაზრდა ვარ, პატარათაობა ვარ და გაჯეტში ჩამოვწერო და იქიდან წავიკითხავ შენ როგორ შვები ხოლმე? მოტანი მომზადე. გაჭარანგი შევხოლმე. ამიტომ მოდი ჩვენ რო არ დავკარგოთ ბევრი დრო, იქ უფრო საინტერესო იქნება საუბარი ჩვენ სტუმართან და მინდა წარვადგინოთ თინათინ ქართველიშვილი, ჩვენთვის ყველაზე მთავარი რაც არის ამ შემთხვევაში, ბავშვთა და მოზარდთა ფსიქოლოგი, თერაპევტი, ბევრი რეგალიები აქვს, ბევრი მოგესალმებით. იცნობ თინათინს და მოვიწვიეთ, დაგხახდა და ძალიან ძალიან დიდი მადლობა თინათინ, რომ დღეს ჩვენთან ხართ და ძალიან მაგარ თემაზე და ძალიან საჭირო თემებზე უნდა ვისაუბროთ თქვენთან. მაგრამ მე მგონი პირველი გამოცდილება ასეთი, როდესაც პირდაპირ ეთერში სეანსი ჩატარდება რეალური, არა მოგონილი და დაწერილი და შეთხზული, არამედ რეალური სეანსი, ხო? კი, ნუ სულ სეანსის სახევერ ექნება თავისთავად, თუმცა კი. ხო, ჩვენ და გამოვნახოთ. კი ბატონო. ძალიან საინტერესოა. მე ერთი სული მაქვს, რომ ის ჩემთვის ყველაფერი ეს ბომი დაიწყოს უფროსმა. მე თქვენთან კითხვა მაქვს, აი რა არის თქვენი პროფესია და როგორ ეხმარებით ადამიანებს? ვაიმე, ხო? ძალიან სერიოზული კითხვა. ფსიქოლოგი არის, წარმოიდგინე, მკურნალობა, ოღონდ გულთან, ემოციებთან და სულთან დაკავშირებული. აი ჩვენ ხო შეიძლება გაგვიშდეს რაღაც ჯანმრთელობის სირთულე, რომელიც შეიძლება იყოს დაკავშირებული გაციებასთან, ხელასთან, ცხელებასთან. აი დაახლოებით მსგავსი ტიპის სირთულეები, რომელიც შეიძლება გქონდეს და ეს იყოს შფოთვა, დეპრესია, გუნებაგანწყობილების დაქვეითება. აი ზუსტად მაგ დროს შეიძლება რომ მიხვიდა ფსიქოლოგთან და მიიღო მისგან დახმარება. ნია. ანუ არ გქონია ჯერ ესეთი? არა. კარგი, ძალიან კარგი. ან გარკვეული ტიპის კითხვები, რომელიც ჩვენს გაზრდასთან და ცხოვრების ახალ ეტაპთან შეიძლება იყოს დაკავშირებული. ან ურთიერთობებთან, მშობლებთან, მეგობრებთან. საკმაოდ ფართო. აი ეგ რა მომენტია ხოლმე, რა დროს გჭირდება, ან რა ასაკიდან ბავშვის შემთხვევაში, რა ასაკიდან მოგმართავენ თქვენ პრობლემით, თუ არის რაღაც ასაკობრივი ზღურები აქვს, როგორ გავითვალისწინოთ ეს? გააჩნია ვინ მოგმართავს, თქვენ გულისხმობთ ბავშვის სურვილიდან ან მოზარდის სურვილიდან გამომდინარე, როცა ხდება მომენტი. ჩვენ ძირითადად ეხა ჩვენ გვინდა ვისაუბროთ მშობლისა და შვილის ურთიერთობებზე, ჯანსაღი ურთიერთობა, როგორ შევქმნათ, როგორ შევინარჩუნოთ და როგორ ვიცხოვროთ ესე ჯანსაღ ურთიერთობაში. არის ხშირად პრობლემები, არის გარდატეხის ასაკში, არის მდეც, არის და ვიცი, რო გაიზრდებიან მერეც, მშობლისა და შვილის ურთიერთობებში რაღაცა ზღრები, ხიჩატეხილობები, ვერგაგებები. თუ გინდათ დავიწყოთ იქიდან, რომ ყველაზე პოპულარული, ესე ვთქვა, ესეთი გაგებით, ფართო გავრცელების გაგებით, პოპულარული პრობლემები რა არის და რისთვის უნდა ვიყოთ მზად, თუნდაც გარდატეხის ასაკში ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ და ყველაზე გავრცელებული ეს არის. და დაჩის 11 წელსა და ნელ-ნელ შევდივართ. კი, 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 კი. ყველაზე ხშირად როცა მოზარდები მოდიან ხოლმე მათი სირთულე არის მშობლებთან ურთიერთობა, იმიტომ რომ უჩნდათ განცდა, რომ მათი არესმით. ის ინტერესები, საჭიროებები მათ რაც აქვთ რეალურ ცხოვრებაში თითქოს ნაკლებ პრიორიტეტულია და მშობლებთან არ აქვთ ხოლმე თანასწორი ურთიერთობა. აი მაგალითად, როდესაც თერაპიაზე მოდის ან კონსულტაციაზე ბავშვი მოზარდა, უნდა დახვდე იმ სიმაღლეზე, რა სიმაღლეზეც ის არის. აი ეს ბალანსი როცა ირღვევა ხოლმე მშობლისა და შვილის ურთიერთობაში, ნაკლებ მეგობრული ურთიერთობა როცა ძალიან ჭირს შემდეგ ერთი მხრივ მშობლის რჩევების გათვალისწინება და მიმღებლობა ნაკლებად აქვთ ხოლმე მოზარდებს და მეორე მხრივ გაზიარების სურვილი ნაკლებად უჩნდებათ. კითხვების დასმის სურვილიც, რომ აი თუნდაც სკოლაში შეიძლება რამე სირთულე ქონდეს მეგობართან, საკუთარ
არ მოუყვეს, არ კითხავს და ხო, მაგრამ ბოდიში რომ გაწოდინ, თუ ამბობე რომ თქვა გარდატეხის ასაკში რამდენიმე გარდატეხა ხო გვაქვს ადამიანს, მშობლები, ბავშვები დისტანცირდებიან და ავტორიტეტს ყოველთვის ეძებენ გარეთ, ყოველში ასეა ცნობილი. თქვენ არ გქონიათ აი ამდაგვარი პრობლემა, რომ აი დაჩი შენ მაგალითად, რომ რაღაცა პრობლემა, თემა, არ გინდა მამასთან საუბარი, იმიტომ რომ მაინც მამაა და ეძებ ვიღაცას გარეთ, რომელთანაც დაждები და გულს გადახსნი და ვთქვათ რაღაცა რჩევას მიიღებ. არა. არ არსებობს ხო ეგეთი თემა? ხო, ამიტომ ჩვენთვის ძალიან ახალია ეს, მაგრამ ხო, ნახოთ რა ცხოვრება წინა, რა ვიცი, მე როგორ გავურიკინებ, ეს როგორ გავურიკინებ, არ ვიცი. ნუ ყველა ადამიანი ურიკინებთ მეტნაკლებად, მაგრამ კიდევ ერთი კითხვა მაქვს, რა ხან მამის ერთა არის რუბრიკა წარმოდგენილი, აქ საუბარია რომ მამის როლი არის ძალიან მნიშვნელოვანი. ცხადია რომ ეგეთი мама უნდა იყოს ყველა, როგორც არის ირაკლი ხრიკაძე, მაგრამ დღეს ჩვენ გვიწევს აპლოდისმენტების დაკვრა და მადლობის თქმა მის სამაგალითო. მაინც არის გალარდა ეს. ხო, ანუ ჩემ ოჯახშიც ზუსტად ისეა, როგორც ანუ ჩემთვის ნანა შენთანაც ხო ესეა, ხაშია როგორც არის. ხო, ეს ჩვენთვის, მაგრამ მაინც რატომღაც სადღაც გვიკვირს რომ ვა, კარგი მამობს, კარგი მამა. ეს კითხვა ყოველთვის ისმევა და ისეთი უხერხულია ხოლმე ეს. მესმის, იმიტომ რომ ძალიან ბუნებრივია ჩვენთვის ეს მდგომარეობა. ჩვენ ეს ყველაფერი გვიყვარს და ამით ცხოვრობ. მე ყოველ შემთხვევაში ხედავ დაჩის, მაგრამ მოდი აღარ ვილაპარაკებ უკვე თავისებით თვითონ. ხო, ვიდრე ხო და როდესაც ეს პრობლემები იქნება, ეხლა ჩვენ გაგვიგვიათ წვილების ფსიქოლოგია, ხო, შეყვარებულები, ცოლქმარი, პარტნიორები და ასე შემდეგ. ერთად ასე წვილში, დუეტში, ტრიოში თუ ხდება თერაპია, თუ ხდება თქვენთან კონსულტაცია, რომ მე და ჩემი შვილი მოვიდეთ, დავხვდეთ და ერთად ვისაუბროთ პრობლემაზე. თუ ეს დამოუკიდებლად ერთმანეთთან ცალცალკე. საჭიროებიდან გამომდინარე, თუმცა თავისთავად კი, გაჩნია რა სირთულეა და სურვილი თუ აქვს ორივე, სანუ მშობელსაც და ბავშვსაც, რომ ერთად გაიარონ თერაპიული პროცესი და ის კითხვები, რაც შეიძლება გარესივცეში ერთმანეთს ვერ დაუსვან, უკვე ოთახში მოდერატორთან, ფსიქოთერაპევტთან ერთად გაიარონ და დაამუშავონ. ამისი პრაქტიკა კი ნამდვილად არის, მაგრამ შეიძლება არ ქონდეს ამას მუდმივი ხასიათი. მაგალითად, ყოველი სესია არ ნიშნავს, რომ იქნება მშობელთან ერთად, თუმცა შეიძლება იყოს აი გარკვეული საკითხები, რომელიც შეიძლება მოზარდს აწუხებდეს, სურდეს მშობელთან ერთად განხილვა ამ პირიქით და ამ შემთხვევაში ჩატარდეს რაღაც წყვილის, როგორც თქვენ თქვით, თქვენ მამაშვილური ან ოჯახური. დადიან მამაშვილი თქვენთან არის ეს პრაქტიკა თუ პირველია ჩვენთვის ხრიკო და მისი არაჩვეულებრივი. ხო, მოდი ცოტა პოპულარიზაციას გავუწიოთ, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია და ძალიან კარგად შეგვიძლია დაგვეხმაროს პროფესიონალი. მაგისთვის არსებობს პროფესია და მას დაუფლებული ადამიანები და კარგად ისე რომ ეს როლზეც რო უთხრა ჩვენს მაყურებელს. კი, დედა აუცილებელია უპირობოდ საჭიროა შვილისთვის, მაგრამ არანაკლებია მამის როლი. რაზეც შეიძლება ვსაუბროთ, მაგრამ არ უთმობთ იმდენ დროს. მადლობა. არანაკლებიო. ხო, ხო. გეუბნები ხრიკო, მიუხვათ იმას რომ ნაბარი. ნაბარი. რატო თქვი ახლა ეს? მიუხვათ იმას რომ ნორმა არის, დღეს მაინც გვიწევს ამ სტერიოტიპთა შეჯახება. მამის როლზე მოკლედ რომ გითხრათ, რა საძლევს მამა შვილს? აი, რაც თქვენ აღნიშნეთ, რეალურად ორივე მშობელი არის თანაბარი პასუხისმგებლობის მატარებელი, თანაბარი სიყვარულით და გასცეს და თანაბარი ურთიერთობა უნდა ქონდეს შვილთან, იმიტომ რომ აბსოლუტურად სხვადასხვა გამოცდილებას იღებს ბავშვი მამასთან ურთიერთობით, სხვა გამოცდილებას იღებს დედასთან ურთიერთობით. და ადრეული ასაკიდან მამების ჩართულობა მოქმედებს სხვა ბავშვის ქცევის ფორმირებაზე, როგორ შეიძლება რომ მოიქცნენ მერე, მაგალითად გოგონებთან, მეგობრებთან, რა შეიძლება, რა არ შეიძლება, აი ბიჭების შემთხვევაში განსაკუთრებით. რა თქმა უნდა, როგორც დედა, ისე мама. და ამ შემთხვევაში ვფიქრობ, აი ძალიან მნიშვნელოვანია ის საკითხი, რომ აი ჩვენ ბავშვობაში როგორი გამოცდილებებიც გვქონია, როგორი ურთიერთობებიც გვქონია ჩვენს მშობლებთან, ხშირად მერეს დასრულებაში ხდება ამისი გადათამაშება. აი ჩვენ ყველას გვაქვს გარკვეული ტიპის გავლენები, როგორი ურთიერთობა გვქონია განსაკუთრებით არის ხოლმე გოგონების შემთხვევაში, აი როგორი მამასთან, აი როგორი ურთიერთობა ქონდა და ხშირად პარტნიორულ ურთიერთობაში გა მოგ და ანუ ბიჭების შემთხვევაში აი როლ მოდელი ხდება мама. ანუ აი რაღაც მისაბაძი ობიექტი კარგ შემთხვევაში და ნეგატიურ შემთხვევაში პირიქით, რომ აი მე არ მინდა რომ ისეთი ვიყო. და ანუ როგორი ურთიერთობა შეიძლება ქონდეს ბიჭსაც პარტნიორულ ურთიერთობებში, როგორი დამოკიდებულება შეიძლება გარემოს ბავშვების სიყვარულის მიმართ ქონდეს, ესეც არის ხშირად ანუ მამის როლ მოდელზე მიზრდასულ ადამიანს ეტყობა, როგორი გაზრდილია, შესაძლებელია მეტნაკლებად
თქვა სიყვარულშია გაზრდილი თუ დაძაბულობაში? აი ნახეთ, ძალიან ცნობილი კომიქსი ბეტმენი, ან ბეტმენი ხო არის აკორჩი ჩაკეტილი, იმიტომ რომ ადრეულ ასაკში რაც მოხდა მის ცხოვრებაში, მუდმივად ამის გადათამაშებას ახდენს. რა თქმა უნდა, ჩვენი ბავშვების მოგონებები მითუმეტეს ძვირფას ადამიანებს შობლებთან შეჭიდული ძალიან მნიშვნელოვნად განაპირობებს მერე ჩვენ დამოკიდებულებას და ცხოვრებას, როგორ წარმართავთ. აი ჩვენ ყველას გვაქვს რაღაცა ჩაკეტილი აკორდები, რომელიც შეიძლება მაინდამაინც არ იყოს მამასთან, დედასთან ურთიერთობაში, მაგრამ რა თქმა უნდა, ყველაზე მთავარი ბავშვისთვის ამ შემთხვევაში ასაკს არ აქვს მნიშვნელობა, მოზარდისთვისაც შეიძლება მტრის ხატია და რაღაც პერიოდი გაურბის, მაგრამ მაინც ის ადამიანია, ვინც ყველაზე მეტად ეიმედება რა. და აი ეს ურთიერთობა ძალიან დიდ გავლენას ახდენს მერე ჩვენს ბედნიერებაზე, ურთიერთობაზე, პატერნებზე, მერე გარემოსთან. მე თქონდა უსაფრთხოებაზე, მამის შემთხვევაში კიდე ეს უნდა აღმენიშნა, იმიტომ რომ რაც არ უნდა იღამის ძილის დროს, როცა არის ხომ ფოთვარე ძილი და დედას თხოვლობენ, აი უსაფრთხოების განცდა ბიჭის და გოგოს შემთხვევაში ხშირად მამასთან ასოცირდება, არა სტერეოტიპულად, რომ აი რაღაცა, აი რაღაც, აი როგორც მშობიარობის დროს ახლა შემოვიდა ტენდენცია, როცა თუ დაუშვათ მამა არესწრება მშობიარობას, გულზე უნდა დააწვინონ. აი რაღაც ოჯახის თლიანობის შექმნა, რომ ორივე მშობელი არის თანაბარი მშობელი, ანუ არ შეიძლება რომ ერთი უფრო ნაკლები იყოს და მეორე უფრო. მე თქვენთან ერთი კითხვა აქვს. აი ძილზე ერთად ძილზე რო გაქვს მომზადებული თუ ვინაა? არ გაწყობდა მაგის კითხვა, რა? უნდა იკითხო. მამამ გაიძულა. უყვარს მამასთან ერთად ჩახტეო და დინე. რა დავიძინებ ისე თუ არ? მიდი. მე თქვენთან მომდე ერთი კითხვა. აი მე მამა ჩემს მაგალითად ვეძახე სულ თავის სახელს ირაკლი და მამას როარ ვეძახე, ეგ ნორმალური არის თუ არა? არა, ეხა ჩავჯუჯღი მაგრამ. აბსოლუტურად ნორმალურია. ანუ ის როგორ მიმართავთ ერთმანეთს არ ატარებს ისეთ განსაკუთრებულ მნიშვნელობას, თორე როგორია დამოკიდებულება ერთმანეთთან და რა ემოციას ატარებს ის სახელით დაძახელი. ხო, ძალიან პატარა რო იყოს უ მამას მე დაცადა თქვა. შეგწის ირაკლის რო გეძახე. მე გამიჩნდა კითხვა. მე მწინს მაგარი. ერთი 3-4 წელია мама არ დაუძახია და мамას რატო არ მეძახი მეთქი და რამე პასუხი? აი, აი უხერხულად ვცნობ თავს. ანუ არ გემამება ხო რაღაცნაირად? სწორია, ეს. ეს ხოც ჩვენს დაჩაიტა. ეს ვარ ძაძა მამაშვილობასა და მეგობრობას შორის, ან დედაშვილობასა და მეგობრობას შორის. მეგობრობაში ხო არის, ძალიან მაგასურში ხო არ გვა გადასული. იცით რა არის? უნდა იყოს ურთიერთობა მეგობრული, მაგრამ როლი არ უნდა იყოს დავიწყებული, იმიტომ რომ რაღაც მხრივ რაღაც ასაკში მშობელი ჩარჩოს მაინც თავაზობს. თავისუფალი არჩევანი, ოღონდ რაღაც გარკვეულ ჩარჩოს სანამ გაიზრდება. ამ შემთხვევაში აი სახალით მოგმართავთ თუ არ მოგმართავთ, ეს რაღაცა ისეთი მნიშვნელობის მატარებელი არ არის, მაგრამ რაც ახლა აღნიშნა, რომ თითქოს უხერხულობა გრძნობს, აი შეიძლება გაიშალოს. აი რატო შეიძლება გრძნობდეს უხერხულობას? იმიტომ რომ თქვენ მიმართ აქვს ძალიან მეგობრული დამოკიდებულება, იმიტომ რომ აი რატო? რა შეიძლება რომ იყოს ამის მიზეზი? ოღონდ შეიძლება თავადაც არ იცოდეს და პროცესში აღმოაჩინოს. თუმცა მეგობრული ურთიერთობა არის აი პირველი, რაც შეიძლება რომ გქონდეს შულებთან. მეგობრობას მივაწვეთ ბოლომდე ესე იგი. მეგობრობა არის კი ძალიან მნიშვნელოვანი. და საუბარი როგორც მივხვდი, ანუ არ არსებობს პრობლემა, რომის გადარჩის გზებიც არ იწყება საუბრით, ხო? ეს არის მთავარი, რომ შედგეს დიალოგი მშობლებს შორის, ხრიკო? დიალოგი მშობლებს შორის და შვილებს შორის ყველაფერი რა რთულია. და რამე არ მოგეწონა სულ შვილებს რომ მითხარი რა და ისე გახსნილოთ, ისეთ რაღაცებს მეუბნება, როგორ მე მომერიდება, მაგრამ მეც მზრდი ის. რა თქმა უნდა, მე ვიძახრეთ, ჩემი ყველაზე დიდი მასშტაბებელი ჩემი შვილი იყო და ხშირად ისეთ რაღაცაზე მელაპარაკება, რომ ზად არ ვარ ხოლმე, რა ვუპასო. შემდეგი კვირის თემა დაგვიანო, სადაც შეიძლება. ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის. აუცილებლად კიდევ მოგიწევთ ჩვენ, იმიტომ რომ დაგვჭირდება ხოლმე პერმანენტულად რაღაც საკითხებზე თქვენი რჩევები. დიდი მადლობა დღევანდელი დღისთვის და ეხა მე მინდა დავაანონსო უკვე შემდეგი ჩვენი გადაცემა. დღეს ასე სტუდიაში ვართ, შემდეგი სტუდიაში ვიქნებით, მაგრამ ჩვენ ვაპირებთ გადავიღოთ ვიდეოები, კია და ვიღებთ სულ ჩვენ სოციალურ ქსელებით სამი გვაქვს ხოლმე აჭრელებული. YouTube არხიც გვაქვს, მამის ერთა ქვია ლათინურად და ქართულად შეგიძლიათ და ასერჩოთ და მოგდერნო და იქ კიდე უფრო ბევრი სხვა რაღაცები იქნება ვიდრე აქ ეს აკადემიურად ვართ. აქაც არ მოგეწონოთ ხოლმე გეთხოვება აკადემიურად. პირველი დღეა დღესია ჩვენს დაჩისთვის პირველი ეთერია წამყვანის ამპლუაში ასე ვთქვათ და შემდეგი გადაცემის თემა მინდა დავაანონსო, შემდეგი გვექნება აი დაჩის კვების რაციონი, დაჩის ცხოვრების ხარისხი, დაჩის გართობა და რაღაცები ზოგჯერ ისრუა ხოლმე რა, რომ აი ეს არ მომტოვა და აიღა. უნდა ავდგე და 90-იანების ბავშვები რა დღეში ვიყავით?
აი ეგ უნდა გავაკეთო. სიგუა გავაკეთილია, შეგემაცვალე და აი ეგზაგელი რასაც ჩვენ ვაკეთებდით და რომ გვიხაროდა და მოგწონდა და გვეგემრიელებოდა. ეგ ყველაფერი უნდა გავაკეთო და გავასინჯო და ვნახოთ რეაქციები. გავიგეთ დაჩის თანატოლების აზრსაც მე შეიძლება სახლის გაკეთო და ჩვენც ჩვენი გავახსენდება და მოკლედ ესეთი ცოტა ძალიან გართობას ახალისო ვიდეო სხვაობა ამ ორ თაობას შორის და ორ პერიოდში. ხო, დილას მამა, იცი რას გაჭმევს ჩაიზე? ოს კარაქსზე შაქარს მოგიხდეს. კარაქი, მარგარინი. ანანო, რა კარგად ხოვრობდი ანანო. არა, გონსათქონდა კარაქი. გოგლი მქონდა ეს ბევრი ატომი. გიდეები გამოუჩი და ჩვენ ამ ყველაფერს მოუსინჯავ და ვიდეოთი ვიქნებით შემდეგ კვირას. სიგონა მსხვარის რეცეპტი თუ გახსოვს გავკეთე. რაღაცა თქვენს გააკეთეთ. აუ და კიდევ ერთი. თორმეგური მარცხი მაიდოდით მაგრამ მარი წყალში ვალბობდით და ხაჭაპურივით ჭამდით. კი, იყო ესეთი დრო, შემდეგ კვირას ამ ყველაფერს მისაურებ დიდი მადლობა ჩვენ სტუმარს, დიდი მადლობა თქვენ. მიყვარს თქვენი რუბრიკა ძალიან. რეკლამის შემდეგ ძალიან მალე დაგიბრუნდებით, ძალიან საინტერესო თემით, ამიტომ არსად არ გადავდგეთ. ჩვენი ოჯახი უკვე სტუმრებთან ერთად დაბრუნდა პირდაპირ ეთერში, დარწმუნებული ვარ, რომ მათ წარდგენა არ პირდება, იმიტომ რომ ზუსტად ერთი კვირის წინ ჩვენც არხზე დაიწყო გრანდიოზული მეგა პროექტი Cover Show, რომელსაც უყურა ჩვენი მაყურებლების ალბათ 100% არ უყურებს ხოლმე, მაგრამ თამამად შემიძლია თქვა, რომ ყველა მდია და ვფიქრობ, რომ ეს იყო ამ მასშტაბის შოუ ქართულ ტელესივრცეში ჩემი აზრით არ ყოფილა. იყვნენ არაჩვეულებრივი მონაწილეები და ახლა ჩვენ სტუდიაში არიან ის ბედნიერები, რომლებმაც გადალახეს პირველი ეტაპი და ხვალ სწორედ მათ ვიხილავთ ისევ სცენაზე. გახსოვდეთ ესა სახეები? დაიმახსოვრეთ და იცოდეთ, ვინც არ უყურა მოუწოდეთ, რომ გადაახვით და ნახოთ, იმიტომ რომ ეგეთი სანახაობა მართლა არ ყოფილა, აი არ ვიცი, საოცრებები ხართ. ნამდვილად და მაშასე მივესალმოთ ანანო ღიბრაძე. ანანო სხილაძე. გიგიც სანავა. ილია აბესაძე. კი ბატონო. ახლა გამარჯობა. როგორ ძანდებით? აბა ჯერ კიდე ვისუკრავთ ასე მე. როგორ შენ უკრავ ილია აბესაძე? სანავა. ნანუ, კარგი რა. მე მინდა რომ მეგუს სამაგრაულა გამოგიყვანოთ. გამოგიყვანოთ. კი, გამოყვანილი ვარ. სანავას უკროს განსაკუთრებულად. ბიჭებო, პირველ რიგში გილოცავთ რომ ხვალ ჩვენ კვლავ გიხილავთ თქვენ დისცენაზე, მაგრამ მოდი დავიწყოთ სულთავიდან. ძირითადად მე მიყვარს ის ისტორიები, რომ მე არ მინდოდა სიმღერა, მაგრამ ჩემო მეგობრებმა ძალიან მთხოვეს დედამ ძალიან. კი, როგორ დაბადა? ხო, სად გაიგეთ ამ პროექტის შესახებ და მე მართლა მეგობარმა მაინცინა? მართლა მეგობარმა. მართლა მეგობარმა. გოგომ, გოგომ. ბიჭმა. ო, მოხერია. არა, ჩემი აი ძალიან ახლო მეგობარი ბავშვობიდან, ან კაი, წინა ვოისიდან მიმეძე გადიოდა ატრევა. რა თქმა უნდა. იმის მერე დავმეგობრდით და დამირეკა და აი ძალიან გთხოვო ანანო, გადია, აი გეხვეწები გადია და მერე მეორე მეგობარმაც დამირეკა და იმანაც იგივე თავა და მეთქი გავალ. აი მეგობრები რო არა არ მიიღებდი მონაწილეობა. არ ვიცოდი, აი ისე ძალიან ხშირად არ ვუყურებ ხოლმე ტელევიზორს, ძირითადად უფრო სოციალურ ქსელებში. ანუ არც რეკლამა მქონდა ნანახი და არ მქონდა ინფორმაცია. საერთოდ რა ტიპის შოუ იყო ეგეც არ ვიცოდი. ხო, ნუ ეს ახალი ტიპის შოუ არის, საკმაოდ ისეთი. აი ესე უბრალოდ მეგობრებმა რო მართლა მეგობრებმა მითხრა. ღმერთო, კიდე კაი მეგობრები ყავს, იმიტომ რომ კონკურსი არ ჩატარდებოდა არც საქართველოში. ყველა მეუბნება, ყველა ჩემი მეგობარი მეუბნება, აი პირველი შოუს მერე რომ ესეთი სწორი და კარგი გადაწყვეტილება ცხოვრებაში არ მიგაა. წინ ესე იგი ჩვენ ვეთახმებით, შენს მესამე მეგობარს, ვინც ეს გითხრა, ნამდვილად ვეთახმებით ყველა. დიდი მადლობა ამისთვის. იმეც. ხო, ბიჭებო, არ გეწყინოთ და კიდე ლამას ქალბატონთან გადავალ სიტყვით. სადღაც მეორე ქალბატონთან შავგემა და შავიანა. თეთრიანა და შავიანა. ქერა და შავიანა. კე კონკურსის ცვლილების დროსაც ეგრე მომხდენიები ხომ ეგრე მიოროში ქერა და შავი. კი. აბა შავიანანო, შავ ნუ ჩემ შემთხვევაში ესე მოხდა, რომ რა თქმა უნდა მეგობრებმა მითხეს, რომ მსგავსი ტიპის პროექტი ტარდება და კარგი იქნება თუ მიიღებ მონაწილეობას, იმიტომ რომ ძალიან ბევრი წლების განმავლობაში როცა ვიყავი ბავში, მაშინ აქტიურად დავდიოდი კონკურსებზე ხოლმე და ერთად საერთაშორისო კონკურსებზე არა საქართველოში საზღვარგარეთ და ჩემთვის რაღაცნაირი ახალი გამოწვევა იყო თან ჩემ შემთხვევაში რაღაცა პაუზა მქონდა, იმიტომ რომ ადრომ ღეროდი, მე რაღაცა დიდი პაუზა მქონდა 5-6 წელი აღარ მღეროდი და რატომაც არა, როცა შანსი გაქვს ეგეთ კარგ პროექტში მიღო მონაწილეობა და თან ზუსტად იცი როგორი ხარისხის პროექტი იქნება.
ხოლაზე ხარისხიანი პროექტი, რაც ცხოვრებაში გინახავს. ისე ყველა შემიძლია გითხრათ, რომ კი. მარტო იქიდან გამომდინარე, რომ შიგნით შიდა სტაფი, არის სტაფი იმდენად კარგი, იმდენად შეკრულია, რომ უბრალოდ თვითონ გაძლევენ ამის საშუალებას, რომ შენც იმ პროექტის ნაწილი იყო და არ ვიცი, შენთვის ფეიერვერკი იყოს ამ პროექტში ყოფნა და ჩემთვის ნამდვილად ეგრე იყო. ეგრე იყო, თქვენი გამოჩენაზე, თქვენ ეკრანზე უნდა იყოთ და ძალიან სამწუხაროა, რომ დიდი პაუზები გაქვთ ყველა სიმღერა. ისეთი კარგი სანახავები ხართ და ის მოგაქვთ დრაივი, ასე ვთქვა. აი, ჩემთვისაც რაღაც ახალი იყო და თან აი დაბრუნება რაღაც სცენაზე, ამხელა პროექტი, ამხელა მასშტაბის პროექტი, ამხელა სცენით. ძალიან კარგი სტარტი იყო. საოცარი ხალხი არ ვიცი. თვითონ რეპეტიციების ცვლილების დროსაც იქრო ხარ და აი იხარშები იმ პროცესში, არის საოცარი შეგრძნება. ამ ხალხის სცენაზე დგომა, კი, საოცარი. ალბათ ვარსკვლავები გგონიათ თავი უკვე ნამდვილი, იმიტომ რომ ესეთი ფუფუნება ბევრ მოქმედ მომღერალს არ აქვს, რომ ამ მასშტაბის სცენაზე დადგეს, დადგეს და ამდენი მაყურებლისთვის იმღერას. ბიჭებო? ბიჭებო, რომელი დაიწყებით? დღეს აღამას რასაკეთებს? ისე დაიწყენ, ანუ ხო? კი. სანამა დაკავებულია გენეცვალი, თქვენ რასაკეთებთ უპასუხე? სანამა, მომაშორეს ეგრევე. აბა თქვენ როგორ მოხდით ამ შოუში? ну მე არენოსი არ იყოს და მეც მეგობრისგან გავიგენ. დიდი კვირა. კარგი მეგობრები, რა შესავლით დაიწყეთ, რომ მეგობრების არ მიყვარს. ანუ ვიტომ ვიხურე. მადლობა თქვენს მეგობრებს ყველას. ნამდვილად და ნემო ჯალაღონიასგან გავიგენ. მე კიდე კაი. კასტინგზე მოდიოდა, კან მედის ტელევიზიაში და მითხრა, რომ გავყოლოდი. გამოვყევი მეც. და აი სულ ჩემიან პროფესიის განხრით, მუსიკის განხრით, სულ მინდა რომ თავი გამოვიჩინო და ანალოგიურად მეც გამოხატე ინიციატივა, რომ მეთქი. რატომაც არა. ცდი, რატომაც არა, ოკეი. და ასე და ამგვარად აგერ კი გადახვედი შენ. ცადე და მოში. რა მაგარია, ხო, ანუ გამოყევი და შემოხვედი შენს. რა მაგარია. და რა შეიძლება თუ კონკურს აი ამ ხელა აუტორის წინაშე პერფორმანსი ამ ნამდვილად არ მქონია და ძალიან ისეთი განსხვავებული დრაივი. შენ კი არ გითხრა, აბა ნებისმიერ მომღერალს ის ქონია ამ ხელა გამოცდილება დღეს მოქმედს. ხო, დღე გამოცდილი რეპეტიციები და ვცხოვრობდი ლექსი არენაზე. ანუ საოცრებაა. მართლა მე კონცერტზე ვარ, ხო, იქნამ ყოფილი. ხმა ჩამომივარდა რომ გავედი პირველად ეს. ხო, საოცარი შეგრძნება იყო ვიღებდი ხო ჩვენს ემოციებს, რა ირახდება. ანუ ყველაფერი გადაღებული გააქვთ. შიგნით აი ხო ჩვენი ემოციები რა იყო და ხოებით აი რომ დაიწყო პროექტი ჩვენი პირველი შედგმა აი ფეხის პირველი შედგმა სცენაზე ეს საოცარი შეგრძნება იყო ხო აი შევჩერდით ყველა იქვე და ერთმანეთს ეუბნებოდით რომ ის რა საოცრება იმიტომ რომ ნამდვილად დიდი შრომა არის ჩადებული შიგნით ის სცენა როგორც არის კონსტრუქცია საოცრება ხდება და ის სცენა რო ნაცდება მეერე და ეს განათებები ესე ანუ არ საოცრება მაგრამ მიხარია რომ ამას ეზიარა ჩვენი უნიჭიერესი თაობა ეს სცენა არ არის მხოლოდ საერთაშორისო უმაღლესი ასპარეზი ესენი არიან ჩვენი ვარსკვლავები და ესენი იმსახურება ყველაფერს საუკეთესოს და იგრძნობა ხო და ხო იგრძნობა რომ გამოდიან იგრძნობა რომ რაღაც დიდებულში გამოდიან და ის თვითონაც ხვანელებს ყინავენ და ძალიან კარგი საყურებელია ეს ყველაფერი. ილია, შენთვის რა შეგრძნებებია ამ პროექტში მონაწილეობა? შეგრძნება იყო აი როგორც ბავშვებმა თქვეს რადიკალურად განსხვავებული რაც კი ოდესმე განმიცდია კი პროექტში მიმიღია მონაწილეობა სცენაზე ვთქარვა ბევრჯერ არაერთ საერთაშორისო ასპარეზზე მაგრამ ანუ მსგავსი მასშტაბი არ იყო და იდეაში ინსპირაციაც აქ მოხვედრის იყო ბლექსი არენა როცა გავიგე თვითონ ბლექსი ხო ბოლო ანუ სკორპიონის კონცერტზე მინდოდა წასვლა და გავიგე რომ ბლექსი არენაზე ცოტა ხანში შეიძლებოდა რომ მე მდგარიყავი და მეთქი რატომაც არა ისე რაც არ უნდა პარადოქსი იყოს ისე მეც მეგობრებისგან გავიგე მეუნება ერთი კვირეული მეგობრებს უნდა მიუძღვნათ რომ არა მეგობრები რომლებიც ფათაშორის გამოვლენ პროექტში და იხილავს მაყურებელი და ნუ განწყობაც ისეთი შეიქმნა თვითონ შიდა სამზარეულოში რომ საერთოდ სხვაგან აღმოჩნდით არა ერთ პროექტში ჩემი მეგობრებისგან ჩემ თავზე მაგ გამოცდილი უამრავი ადამიანის გამსმენია მინახავს მაგრამ მსგავს დამოკიდებულ პროექტებში არ ხდება ამაში ახდებოდა და თვითონ სტაფი იქ ისეთი აი ამ სკადაცემას ჩვენი ოჯახი ისეთი ოჯახური დაგხვდა მართლა
ოჯახივით შეკვრა ჩვენს რა. მე მგონი იმედს უნდა გადავარქვათ და ოჯახი დავარქვათ ტელევიზიაში, იმიტომ რომ ეს ამართლებს რომ იმედის კონკრეტულად შედა სტაფი რომლებიც მუშაობენ ამ ხელა პროექტებზე, რომლებზეც საკმაოდ ცოტას ვლაპარაკობთ ხოლმე და რა ძალიან უნდა ვილაპარაკოთ ხოლმე, არიან ძალიან მაღალი დონის პროფესიონალები, რომლებსაც შეუძლიათ აი ეს რაღაც გაკეთოთ. ყველაფერი, აი ეს რაღაც როდის ახალი პროექტები, რომ როდის გაწყობილი. მოთ ორივე ერთად საუბრობთ და ხო. გაგძელე. ანუ ხო ახალი პროექტია, მათთვისაც ახალი იყო, ახალი გამოსული, მაგრამ აი უბრალოდ საათივით აწყობილი იყო. ყველა თავის საქმეში ფუსფუსებდა, დარბოდა, აი პირიქით ერთმანეთს ეხმარებოდნენ. საოცარი, არ ვიცი, მართლა ძალიან მადლიერი ვარ. აი მადლიერების განცდის იქით არაფერი არ მაქვს. და ჯერ კიდევ წინ გაქვთ თქვენ ბედნიერი რამდენიმე კვირა ჩვენ სტაფთან ერთად და ჩვენს მაყურებლებთან ერთად. ხვალ რა ტური გვაქვს? მაგრამ გაწავდა მოწვევები რაღაცები ებიჭოდები არა ოჯახიო სიყვარულიო კონკრეტული შეხება არ ქონდა ეს მაინც არის ნუ მაყურებელი ნახავს ძალიან მაგარ შოუს ყოველ შემთხვევაში ეს მაგისთვის კეთდება და პროექტში მაგიტო ვართ რომ აზარტული იქნება ამის ყურა ნუ ვიცით ჩვენს აზარტი შეიძლება იცით რა დავინახეთ რომ ძალიან გიყვართ ერთმანეთი მაგრამ ხო კონკურენტები ხართ მაინც ეგ არისო აი საერთოდ აი მართლა ნახავთ ცოტა ხანში რომ მოახლოვდება ფინალის დღეები. ნამდვილად შეგიძლია. არა. არ კონკურენტ აპირიქით, მართლა პირიქით. არ გაგიწერეთ ერთმანეთს. ჩვენ ვიტყვით რაღაცას თუ შეიძლება და აი რა იყო მაგის მთავარი მიზეზი და ჩვენ ჩავედით იქ რაღაც პერიოდი კი რაღაც პერიოდი რამდენიმე დღე მოგვიწია ისე ცხოვრება რომ აი მხოლოდ რეპეტიციები ქონდა, დიდად გააზრებული არ ქონდა, კონკრეტულად იქ რა უნდა გაგვეკეთებინა. და იქ ადამიანებმა ისე მივხედეთ ერთმანეთს და ისე მეგობრულად და უჯახურად რაღაც თამასა ჩამოვაყალიბეთ, ყოველ საღამოს ერთად ვიკრიბებოდით, საუბრობდით, გახილვები ქონდა, ღეროდით, ანუ ყველაფერს ერთად ვაკეთებდით და ანუ ზოგს რავი ზოგი ერთად გვეძინა, ერთ რუმეითები ვიყავით. ხო, მეზობლები გადმოდიოდნენ და თქვენ გენაცვალეთ და ეს რა კარგია და შემოგიერ ცდებით ეგ ცალკე კონცერტები ქონდა მიხედვით იმისა რომ ძალიან გვიან მომთავრებით ხოლმე რეპეტიციებს და ან დღის მანძილზე ალბათ თითქმის სულ ვიყავით სარეპეტიციოში და კარგია იქ ქონდა ყველა ფერმა იცი რა მეინტერესებს ან ყველა ფერმა იქონია გავლენა გავლენას იქონიებდა ყველა შემთხვევაში აა კაი კონკურენტები ხართ გავიგე და ძალიან გიყვართ ერთმანეთი ისეს გავიგე და ძალიან მომწონს მაგრამ თუ აქებთ ერთმანეთს და გულშემატკივრობთ ახლა ოთხმის ხეთ ხართ რომელია თქვენში ყველაზე მაგარი რომელს თვლი ყველაზე დიდ კონკურენტად ხო ყველანი კონკურენტები არიან პროფესიონალურად ანუ აი თუ შეიძლება ჩვენ არ არსებობს აი თქვი ხუბი ამდენი ხნის განმავლობაში არ ყოფილა შემთხვევა აი არ ვიცი შემი მეგობრებიც მინც ქვისმას დახმებიან ალბათ რომ არ ყოფილა ეგეთი შემთხვევა მართლა გულწრფელად რომ სადღაც ნერვებს არავინ არ გიშლით ნერვებს უშლიდით ძალიან დაბალი სიტუაცია იყო რომ ამ ხალხს სტრესი პროექტი რა სირთულე რა არის ხო ალბათ ეგ გვაინტერესებს აი სირთულე არა აქვს ამ ხალხ მეგა პროექტს როგორ არა აქვს სირთულე როგორიც მეგა არის შეგიძლია სირთულე რეჟიმი აქვს რა რეჟიმშიც ვიცხოვრეთ და ნინო ცხოვრობთ კიდევაც ხო აი სუსტად აი ეს რეჟიმი და რო აი შევძლებ, ვერ შევძლებ, ანუ ეს ამხელა მასშტაბი და რო აი სუშიში შეგრძნება გაქვს, რო აი იქ რო რამე დამემართოს. ის წამი და ის მომენტი არის, იქ რო გადი. მეტი აღარ არის. როგორი იღერებ? მეტი არა, კონკურსი ეგა. მაქსიმუმ 3 წუთი შეიძლება შესაძლებლობა. აი მაგ შანსისთვის იყო აი ეს ყველაფერი, აი ეს ერთი წამი არა. კიდევ ერთი კითხვა მაქვს, cover show ხო, ანუ cover-ებს მღერით? ეს წესით დამხმარე უნდა იყოს თქვენთვის, იმიტომ რომ ბევრად მარტივია უკვე ცნობილი სიმღერის, ხო, აშღერება, თქვათ, რომელიც თქვენმა ყურმა კარგად იცის. არა? არა. არ არის უფრო მარტივი ქავერის სიმღერა, ვიდრე რაღაც ახალი. ძალიან დიდი პასუხისგებლობა. იმიტომ რომ აქ ძირითადად რაც შესრულდება არის ცნობილი სიმღერები, რომელიც საზოგადოებამ ძალიან კარგად იცის. და რთულია, როცა პურში გამძდარი რაღაც
ის ეხარის ხიანად გააკეთო, რომ ახლიდან მოაწონა მაყურებელს თავი. ანუ ორმაგად რთული პირებრად რთულია, თან ხარის ხიანი უნდა იყოს, თან განსხვავებული უნდა იყოს, თან იმ ჩარჩოდან არ უნდა გამოვიდეს, სადაც არის მუსიკა. ხო, და ძალიან ბევრი პატარ-პატარა დეტალია, რაც ეს არის სამი. ანუ ორიგინალი უნდა დააბრუნოს. ხო, დაიდან ხო ახლებურად უნდა მოასმენო, აა ეს სიმღერა თურმე ესეც როგორ საინტერესოა, როგორი კარგია. ანა ჭუმბურიძეს, ნინო ჩაჩავას, ჩვენი გოგოები. აუცილებლად მოსიმადლობა. როგორც პედაგოგებს ძალიან ძალიან მაგარ ბენდს, ძალიან მაგარი მუსიკოსებით დაკომპლექტებულ ბენდს უღრმესი მადლობა. ეს იყო საოცარი შეგრძნება მათთან მუშაობის პროცესი და გამოცდილება უდიდესი, ყველა ბოლომდე ჩართულიყო, რა თქმა უნდა, მაგრამ ეს სამი ადამიანი იმსახურებს, არ ვიცი, აპლოდისმენტებს ყოველთვის ჩვენგან. ისინი არ ვიცი, საოცარ შრომას. ვინ ვინ არის შე ზუსტად ასე შრომობდნენ 24 საათი? 24 ადამიანები ერთად, და ნამდვილად იმსახურებს რა ჩვენგან უდიდეს მადლობას სათითაოდ, ანუ ჩვენგან აპლოდისმენტებს. და მაყურებლის განაც მადლობები ყველას. ტოროშევიძეს, ნინო ჩაჩავს უღრმესი მადლობა და ჩვენ ბენდს მართლა საოცარი ადამიანები არიან, უნიჭიერესები და მადლობა. და კიდევ ერთი კითხვა მაქვს მაშინ. აი, ახსენეთ პასუხისგებლობა, რომ ძალიან რთულია შეეჭიდო უკვე კარგად ნამღერ პოპულარულ ადამიანს, რომელსაც მთელი მსოფლიო იცნობს. ყავთ ვიღაცა ისეთი შემსრულებელი, რომლის ქავერსაც არ ფრთხელს არ მოკიდებთ და თქვათ მოგიწიათ სიმღერა, თუნდაც რეპეტიციის დროს. და თქვენ არჩევთ თუ სოფო გირჩევთ თორე შეიძლება. რა ძალიან ბევრს ლაპარაკობ შენ. ხო, ამდენიც არ შეიძლება. ჩვენთვის ალბათ დავასახელებდი ფრენკ სინატრას. ფრენკ სინატრა. ვაუ. ნუ არი მღერე გიგი ფრენკ სინატრა. ნუ ისეთი ხა, გიგი ზო ფრენკ სინატრა უნდა ემღერა. არა, ვიმღერე, მაგრამ აი ვერ გადავაკეთებ რა, აი და არც გადავაკეთება ისეთი რაღაცა, რომ აი წმინდასაბთა ვერ შევეხები რა. კი, არსებობს რაღაცა, რასაც არ უნდა შეეხო, ხო? კი. ვისი გეშინია ყველაზე უფრო? რომელი ავტორ შემსრულებლის, ან უბრალოდ შემსრულებლის? რომელი მომღერლის? Ну, რა თქმა უნდა, ხა ვიტნი რო არ ახსენოთ, არ შეიძლება. კი. მაიკლ ჯექსონი რო არ ვახსენოთ, არ შეიძლება, მარია კალასი რო არ ვახსენოთ. აუ რა, სახელი და გვარები ჩამოთვალეს. მე მგონია, რომ ჩვენი ბავშვები ისეთი ვარსკვლავები არიან, რომ ყველაფერს იმღერებენ და ეხლა რაღაცას ვაიძულებთ, რომ თქვა, რომ რას არ იმღერ. ყველაფერს იმღერებენ და ანგრევენ. ისეთებს აკეთებენ, რომ მე მგონი მათთვის შეუძლებელი არაფერია და ისე ველოდები მეც ხვა, რა იქნება. თან ახლა ისე თქოს, რომ კიდევ უფრო უფრო მე ისეთი დაფხვალიცხება ნამდვილად სანახაობა. მთელი აზრი შოუს. ამიტომ ხმაყურებელი მზადაა. ვერ ვაშკოთ, სირთულე ვერ ვათქმამინეთ. ანუ ამ პროექტის სირთულე, რომელიც შეხვდათ და რაღაცა გადალახეს, ან ვერ გადალახეს, აი ეს სირთულე რეჟიმი და ყოლა ამ ყველაფერს, რა, ანუ უნდა აყვე რა, სხვა გამოსავალი. ნერად ბედნიერი ხარ, რომ ეს სირთულეც არ ვიცი, ალბათ თავის დაუნებურად. ერთი ზღვაზე ხარ? ხა. არა, რა ზღვა არ ვინა. არა, რა ზღვა არ ვინა. აი, ეს სირთულე. ზღვაზე ხარ, ვერ დასпас. იმით ვილას ვიღვიძებდით მე, რა თქმა უნდა, გადავდეთ გესაუბრეთ და შემდეგ უკვე იწყებოდა ის რეჟიმი, არ ვიცი, რომელსაც 11 საათზე, 12 საათზე უწყებდით. დილას მოასწრებდით. დილას საღამ, დილას ალბათ 3-4 საათზე გამტენიეს ხანს, მომთავრდით რეპეტიციას, მე მოვიდოდით, ვიძინებდით და მეორე დღეს იწყებოდა თავიდან საოცარი რეჟიმია, მაგრამ ეს ზღვაში რომ ჩვენიერი ხარ, რომ გიღირს ეს რეჟიმი. კი, ნამდვილად არის, ეს ყველაფერი ეტყობა ამ პროექტს, კიდევ უფრო დაეტყობა, როგორც გვითხრეს და ჩვენ, როგორც თქვენი გულშემატკივრობები და მაყურებლები, რა ვიცი, ამას თვას არ მოვა ცილებს და ვინც კიდევ ერთხელ მაყურებელს ვეტყვი, ვერ ნახა ეს პროექტი, აუცილებლად ნახეთ, იმიტომ რომ აი ყველა დეტალი არის ისეთი საოცრება, წამყვანიან, სცენიან, ჩვენი ფოერვერკი ბავშვებიანად, რომ აუცილებლად უნდა ნახოთ, გიგულშემატკივროთ და ძალიან დიდი წარმატებები მინდა გისურვოთ. თქვენ გაქვთ წინ ყველაფერი. გამარჯობას გისურვებთ. 4-ვეს. 4-ვეს. ნამდვილად 4-ვეს, რა გონია? არა, ჩემო კარგო, გავიგე, მაგრამ ჩვენ ხო არ ვიცით ვინ გამოიმარჯოს, ამიტომ ჩვენთვის სულ ერთია ვინ გამოიმარჯოს, იმიტომ რომ ყველა ერთმანეთზე უკეთესები ხართ, წარმატება და მინდა რომ ეს იყოს ტრამპლინი თქვენთვის, ისეთი ისეთ დიდ ვარსკვლავამდე, რომ ახლა რომ ვამაყობთ და კიდე რომ ყოველთვის ვიამაყებთ თქვენი მადლობა. მოკლედ მართლა წარმატება მინდა გისურვოთ, ყველა საერთოდ ხადია, ვიცი რომ ეს კონკურსია და ერთი გამოიმარჯოს, ვიქნები რეალისტი ჩემი თანაწამყვანები და ყველა სათითაოდ უსურვებ, მაგრამ ვიცი რომ აქედან ერთი იქნება და შეიძლება არც ერთი არ იყოს გამოჭებული, რომ ამ პროექტს კიდე ყავს ხომ მონაწილეები. უნდა ვუყუროთ კიდე ხვალ როგორც ამბობენ, იწება მთავარი შოუ, 60 მონაწილე იყო თავიდან, ან 60. 60 გაქვს აქვს
რეალური შანსი, რომ გახდეს ის ერთადერთი, ასე რომ მიდით, გოგოებო და ბიჭებო. ჟიურიზე არ გვისაუბრია, მაგრამ წინ გვაქვს ბევრი კვირები. რაც შეეხება გადაცემის ამ ნაწილს, დასრულდა, მადლობა კიდევ ერთხელ და რეკლამის დროა ჩვენს ეთერში. ახლა უნდა გთხოვოთ რაღაც. რეკლამის შემდეგ მე გავიმეორებ, ჩვენ სამნი ვიქნებით სტუდიაში, მე, რუსკა და ნანუკა და ვისაუბრებთ ყოველ კვირას გადაცემის ბოლო ბლოკში იმ თემაზე, რომელიც ჩემთვის, რუსკასთვის და ნანუკასთვის არის მნიშვნელოვანი. დღევანდელი თემა ავარჩიე მე, რომელიც ჩემთვის არის ცოტა პრობლემური, შეიძლება ითქვას, ან ნორმა და აი ამაზე ვისაუბრებ გულახდილად. კი, და მაყურებელს. კი. აა, თემა არაზუსტ არ გვეცოდინება წინასწარ და მაყურებელს მინდოთ ხოლო ჩვენი ლაივის ქვეშ, რომელიც დაიწყება სულ რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ, თქვენ შეგიძლიათ გამოთქვათ თქვენი აზრი. მე შევეცდები, რომ თვალყური ვადევნო და გავახმო ანუ ის ყველაფერი. მოკლედ, თემა, რომელიც მე მოგიმზადეთ, არის ქალის მარტო ყოფნა. აი ამაზე ვისაუბრებ რეკლამის შემდეგ. დაგვალოდეთ. საიდე ჩვენი ოჯახი დაბრუნდა პირდაპირ ეთერში, სამი ქალი, სამი მორიელი ქალი. სამი მორიელი. და უსტუმროთ. და უსტუმროთ, იმიტომ რომ ჩვენ ვართ შენი სტუმრები. რა თქმა, არა, სტუმრები არა, ჩვენ ვართ მეგობრები, ჩვენ ახლავს ხედავთ სახში სამზარეულოში და განვიხილავთ ჩემთვის მნიშვნელოვან ტკივნეულ ხანდახან პირიქით სასიამოვნო თემას. თქვენ მაყურებლებს, თქვენ გაქვთ საშუალება ჩაერთოთ ჩვენს პოლემიკაში. ახლა ლაივი არის ჩვენი ოჯახის გვერდზე და მის ქვეშ დაწერეთ თუ გაქვთ რაიმე სათქმელი ჩვენთვის. დღეს ავირჩი ასეთი თემა. აა, კარგია თუ არა, როდესაც ქალი არის მარტო. იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში საზოგადოების წნეხია, რომ ქალი არ უნდა იყოს მარტო. ოჯახი ნერვიულობს, რომ რატომ არის ჩემი შვილი მარტო, როგორი ჭირდება მას ვიღაცა თან. და ამ დროს სრულიად შესაძლებელია თავად ქალი, ანუ მე, თავს გრძნობდე იდეალურად, როდესაც ვარ მარტო. დღეს ვისაუბრებთ ამ პრობლემაზე. აა, წესები არის ძალიან მარტივი, მაყურებელსაც აუხსნი, ლაპარაკობ მე. ვერ გიყურებთ რაღაცნაირად, გადაჯექი რა. სად გადავშდე, მითხარი? მე სადღა მე გადავჭედა. შენ გადახო. სად მიდიხარ? აიღე შენი გუდანაბადი. აკად მინდა ვუყურო რა. მოდი. ჩამოდი. თუ ამ ყველაფერს შალ ამაზი კაბა გაცვია. კი, ნამდვილად. მოიწე ვერ მოძე და ადგილი ქალმა. აჰა, მოხდა. ეხა ნახე, დავსაჯა. ახლა ასე უნდა ვაპარაკო. მინდა რომ ჩავერთო მეც და მინდა რომ სული და გულით მოგისმინო და გავიზიარო ყველაფერი რა. მოკლედ, მაყურებლებო თქვენს რუსკან ნანუკა დავიწყეთ. შეიძლება თუ არა რომ ქალი იყოს მარტო. არის თუ არა ამაში რაიმე ცუდი მისაბაძი ან პირიქით გასაკიცხი. მე პირადად 50 წლის ვიყავი, მეგობრებო, როდესაც გადაწყვეტილება მივიღე, რომ გავშორებოდი ჩემს ქმარს. ეს ფაქტიურად განაჩენია, ხო, შესაძლებელია ბევრი ქალისთვის, რომ აი ამ ნაბიჯის შემდეგ რა აღარ შეხვდეს ვერავის და მთელი ცხოვრება გაატაროს მარტო. ეს პერსპექტივა ჩემთვის არ არის დამღუპველი პირიქით. მე იმდენად მიყვარს მარტო ყოფნა, ეს იმდენად დიდი კომფორტია ჩემთვის, რომ ამაზე ფიქრი როგორც კი დავიწყე, იმ წუთას დავამთავრე. ანუ მე იმისათვის რომ ვიყო სრულყოფილი, ამისთვის არ მჭირდება არც დამატებითი მამაკაცი, არც დამატებითი ქალბატონი, არავინ. მე ვარ თვითკმარი ადამიანი, მაგრამ ამას სწორად ვერ აღიქვას ხშირ შემთხვევაში სამყარო. აი მაგალითად 29 წლის ვიყავ, ანუ ბავშვობიდან ესე ვარ. ბავშვობიდან არ მჭირდება არავინ იმისთვის, რომ გადავრჩე ეს სიტყვე, ვიტყვი არ თქვი, იმიტომ რომ ხშირად პრობლემა მქონია, ხშირად დახმარებაც დომებია, მაგრამ არავისთვის არასდროს არც დახმარება მithovnia, arasodes და არც რჩევა. ეს არის კონკრეტულად ჩემი ხასიათი. რატომ იყურებ ასე? შენც ესე ხარ? აა, არ ვარ ესე. და ვამაყობ ძალიან ყველა შენი წინადადებით და შენი სიძლიერით, მაგრამ მინდა რომ დაასრულო და მე რა თქმა უნდა ვიტყვი. ახლა მაყურებელმა შეიძლება არასდროს გაიგოს, რომ დახმარება არ მithovnia ნიშნავს, რომ მე არავინ არ დამხმარებია. ძალიან ბევრი ადამიანი დამეხმარა ცხოვრების გზაზე, ძალიან ბევრმა ადამიანმა გამიმართა ხელი და ყველას დიდი მადლობა სწორ დროს, სწორ ადგილას რო აღმოჩით. მაგრამ ახლა მოდი ცოტა ბავშვობიდან დავიწყებ. მე მარტო თამაში მიყვარდა, ამის გამო დედა ჩემმა სპორტზე შემიყვანა, რომ ხალხთან ურთიერთობა ცოტა დამემყარებინა, კომუნიკაცია შემძლებოდა მათთან ნორმალური, მაგრამ ვერაფერმა ვერ შემცვალა. მოკლედ, გადიოდა წლები, მე არც შეყვარებული მყავდა, არც ვიღაცა ობიექტი, რომელზეც გადამეტებულად ვიფიქრებდი ან დაურეკავდი. ან მოკლედ, არ არსებობდა არავინ და სახლში ეს იყო პრობლემა, რომ ნანიკო მარტოა, რაღაც წლები გადის, ნანიკო მარტოა, ბებია ჩემსაც ეგონა, რომ დაარჩა ბოუში გოუთხოვარი და ამ დროს მე, პირადად მე,
თავს გრძნობდი იდეალურად. Და უკვე 29 წლის ვიყავი 30-ის, როდესაც ძლივს გამოჩნდა ობიექტივიზმიც, ფიქრი დაიწყე ზედმეტად, ჩემი პირველი ქმარი ლევანიკო და არც მასთან არ ჩქარობდი, თქვათ, თანაცხოვრების დაწყებას. მე ეს მოყოლილი მაქვს ბევრჯერ, დედაჩემმა გულის ამაჩუყებელი წერილი დამიტოვა, დამახვედრა საწოლთან და სწორედ ეს იყო ბიძგი, რომ მე ნაბიჯი გადამეთქა სხვა ადამიანთან ერთად თანაცხოვრების დაწყების. თუმცა არ აღმოჩნდა ეს ნაბიჯი იღბლიანი, იმიტომ რომ მე იმ ადამიანთან ერთად დიდი ხანი არ ყოფილვარ, მაგრამ ყველაზე დიდი განძი ჩემი შვილი შევიძინე. მას შემდეგ იყო კიდევ ერთი ადამიანი მე და ბოლოს მივხვდი, რომ მარტო ვარ ყველაზე კარგად და მივხვდი ერთ რამეს. მე ერთადერთი შემთხვევა არის ერთადერთი მიზეზის გამო გადავდგავ ნაბიჯს და ვიქნები ვინმესთან. თუ კი ამაზე კარგად ვიცხოვრებ, ვიდრე ვარ ახლა. ხო, ეს ნათქვამი გაქვს სხვათა შორის. ხო, ანუ დაფიქრდით რა სწორი არჩევანია თუ არა. შეიძლება ერთი შეკითხვა დაგისვა. ორივე შეგიძლიათ შეკითხვები დავისვათ. ახლა გისმენდი და აბსოლუტურად ყველაფერში გეთანხმები. მაგრამ აი რა ხდება, ეშე რო თქვი, რომ აი 50 წლის ასაკში თქვი, რომ აღარავინ არ მინდა და ეს მარტო უფრო კარგად. აი ბუნებრივ მოთხოვნილებებზე რა ხდება? ანუ გაინტერესებს სექსი მაქვს თუ არა და მინდა თუ არა? ანუ ხო, აი ეს მაინტერესებს, ანუ აი მაგ შემთხვევაში რა ხდება? ეხა ეს ფიზიოლოგიური მოთხოვნილებაა. ხო, ფიზიოლოგიური მოთხოვნილება, ხო. ეს როგორც კაც ისე ხალხთან ამაზეც არ ამბობ, უარს ძალიან დიდი იმედი მაქვს. ნუ არ ვიტყვი უარს იმ შემთხვევაში, თუ გამოჩნდება ობიექტი, რომელიც მომეწონება. ხო, თუმცა აუცილებელი არ არის, რომ ხელის მოწერა და თქვა რაღაცეები. აი მაინტერესებს და უბრალოდ მე მიიღე პასუხი. ხო, ანუ მარტო ყოფნა არ ნიშნავს, რომ ასკეტი ვარ, კაბაჩავიცი მონასტერში წავედი, სექსუალურ ცხოვრებაზე ვარ თქვი. მაგრამ ისევ უკან დაბრუნდები. აი მაგალითად, ჩემი თანატოლები უკვე კოცნაობდნენ 13-14 წლის ასაკში. მე კოცნაობაც ძალიან გვიან მომიწია. ანუ აღგნებული ვარ, მართლა ნუ. აი ყველა ესეთები შეხედავთ, ესაც ძალიან გვიან მომიწია. ხო. ანუ მიუხედავად იმისა, რომ დრო ჩემ დროსაც ისეთი იყო, რომ უფრო ნაკლებად თავისუფლად ცხოვრობდი, მაინც ძალიან გვიან გადავდგი ყველანაირი ნაბიჯი ჩემ ცხოვრებაში. დღესაც ფიქრობ რომ კარგად ვარ. ახლა რა ხდება? არავის არ ჯერა რომ კარგად ვარ. თქვენ ჯერათ რომ მე კარგად ვარ. მე ვიცი, მე ჯერა იმიტომ რომ გიცნობ კარგად, ჩვენ გარდა იმისა რომ ახლა ისინი ვართ, რა ქვია, კოლეგები, მეგობრები ვართ ძალიან ახლო და აი რაღაც სხვანაირად ვიცნობ. ანუ სხვანაირად ვიცნობ ნანიკო ხაზარაძეს. აი ზუსტად ვიცი რას ფიქრობს, ზუსტად ვიცი რის თქმა უნდა და ვასწრებ ხოლმე. აგერ არის ეს რა ქვია, ცოცხალი მოწმე. ცოცხალი მოწმე. ზუსტად ვიცი, ზუსტად ვიცი რომ კარგად არის, მაგრამ აი შენ როგორ ხარ? მე გააჩვევი როგორ ხარუსკა. იცი რა არის, მეც ნანიკოს რო ვუსმენდი, ყველა სიტყვა გავიგე და ყველა სიტყვა დავუჯერე. მაგრამ არა. ნანიკოს მოსაზრებაზე არ მინდა ეს ყველაფერი რო დარჩეს. მინდა რომ აქსიომა იყოს. ჩემი სურვილია რომ ყველა ხალი ფიქრობდეს ესე რომ თუ უკეთესად არის მარტო, რატომ უნდა იყოს ადამიანთან, რომელთანაც არის ცუდა? გამარჯობა. ან ცუდა არცეთი ხალი და არცეთი კაცი არ უნდა იყოს. ხო, აი მარტო არ ვიყო და ამიტომ ვიყო ცუდა, ჩემთვისაც გაუგებარია. ა ხო, ვერ ხვდები ამ ადამიანს, რომ მარტო ხარ. ადამიანი ხარ, ხო, უნდა იყოს ბედნიერი. ჩემთვის არ აქვს მნიშვნელობა. მარტო იქნება ბედნიერი, ორი იქნებიან ბედნიერები თუ ოთხი, ანუ ჩემთვის თავარია რომ ხალი ადამიანი ზოგადად კაცი რა თქმა უნდა, მაგრამ ნუ ამ შემთხვევაში ქალებს დავსაუბრებთ, იყოს ბედნიერი. ანუ ამ ჩემი შემთხვევა კიდე პირიქით არის. მე იმდენი წელი ვიყავი მარტო, იმდენი წელი ვიყავი მარტო. პირიქით ამ თემაზე მინდა საუბარი, რომ და მეც თვითკმარი. ანუ შენ რაც ახლა 50 წლის შემდეგ მიიღეს გადაწყვეტილება და ახლა შეგრძნება გაქვს. მე მქონდა მაგას ატარებდი მთელი ცხოვრება. 17 წლიდან ვამბობდი რომ მე ვარ მარტო ბედნიერი და მე ასე უნდა ვიყო. და არ არის აუცილებელი ყველა ხალი იყოს ცოლი, საყვარელი, დედა. მართლა ბედნიერი იყავი? მართლა ბედნიერი, ანუ გულწრფელად ვამბობდი, ვასხილებდი ამას. ანუ ეს არასოდეს მქონია დეპრესია, რაღაც ქალური შური, ეს ანუ მე მარტო ვიყავ, მარტო დავფინავდი. დავუნდე წარსულში, ახლა რატო დავგაბუნე წარსულში, ნახე? მაშინ როდესაც პატარები ვართ, ვბაძავთ ერთმანეთს, რაღაცები გვინდა ჩვენი მეგობრებისნაირი, ჩემს გარშემო ყველა ხავდა შეყვარებული. ყველა დადიოდა ხელჩაკიდებული და ერთადერთი ვიყავი, რომელსაც არ არის. მე მაგის გამო ვიტანჯებოდი ძალიან. იტანჯებოდი? კი, ძალიან ვიტანჯებოდი, იმიტომ რომ ჩემი რგული ყველა ხავდა შეყვარებულები, ყველა ხავდა ადამიანი, ვისაც ჩემდას ვინც კი მომეწონებოდა ბიჭი, იმ ბიჭი ჩემი და მოწონდათ
ამას თვა ტრაგედია ქონია საჭი. და ანუ ყოველთვის მინდა და აი შეყვარებული რომ ყოლოდა, იმიტომ რომ ხო იქ ვიღაცაც, ანუ ყოველთვის მინდა და რომ ვიღაცას დამსგავსებოდი და ამის გამო ძალიან მიტანჯებოდი. აი ძალიან მიტანჯებს სანამ შეყვარებული არ გავიჩინე და შეყვარებულს რო გაიჩინე მე ხვდები არა ძაკაია მარტო. მარტო არა არ დაუჯერო შეყვარებულიც კარგია, მაგრამ ეხლა ნახე რატო თქვენს ყველაფერი რუსკამ ძალიან სწორი აქცენტი გააკეთა ახლა. ყველას ყავდა, მე არ ყავდა, ვიტანჯებოდი. ხშირ შემთხვევაში ჩვენ გვტანჯავს არა ჩვენი სურვილი, მეგობრებო და ჩვენი რაღაცა კონკრეტული დამოკიდებულება რაღაც საკითხის მიმართ. არამედ გვტანჯავს საზოგადოების წნეხი, მიღებულია ხალხს უნდა ყავდეს კაცი და კაცს უნდა ყავდეს ქალი, როდის. თქვათ ადრე 13 წლის, 14 წლის ძალიან იშვიათად, მაგრამ თხოვდებოდნენ, არ იყო ნორმა, მაგრამ 19 წლის გაუთხოვარი ქალი წინა საუკუნეში უკვე გადაზგადა, ანუ გადადებული იყო. ასე ვიყავი მე შენს და შენს, ხო, გადადებული. მე როცა ადამიანდეზა როცა დაასრულეს შეთვალე წნეხი და როცა ჩემი მარტოობის წუხილი ყველა დაიღალა, აი მაშინ გავიფურჩქნე, მაშინ გამოჩნდა მეორე, მაშინ მომინდა მასთან ყოფნა და მას მე რაც ჩემს ხორებაში კახა გამოჩნდა, დავასრულე იმაზე ფიქრი, რომ მარტო კარგია ადამიანი. ანუ ჩემ შემთხვევაში პირიქით მოხდა. ეხა ნანუკას რო ვუსმენ, ნანიკას რო ვუსმენ. თურმე ორივე ერთად რა კარგია. ანუ ერთი მიზნისკენ და ერთი შენი გეგმისკენ, მარტო შენ რო იბრძვიდა, რაღაცებს აღწევდა, შრომობდა, არა, აი ორნი ხართ და აი ორივე, ანუ რაღაცები გიგვარდება ცხოვრებაში, შენი სასიკეთო მიზანი და ამას შენი ნახევარი აკეთებს. ეს კიდე სხვა ფუფუნება ყოფილა. ესეც სადაოთება არის. სხვა ბედნიერება ყოფილა. მე ერთადერთი ამას ვარ. არ ნახევარზე ვიძახი, მე არ თვლი თავს ნაკლულად. მე საერთოდ არ მჭირდება მეორე ნახევარი. მე ერთი სრულყოფილი ადამიანი ვარ, რომელიც აუცილებლად ვიქნები მეორესთან, თუ ის ხელს არ შემიშლის. რა თქმა უნდა. მორჩა, ანუ შენ თვლი რომ არ ხარ სრულყოფილი? ნახევარი გჭირდება? მე ვთვლიდი, რომ მარტო ვიყავი უბედნიერესი და მარტო ქალი. ვიყავი მაგალითი იმის, რომ კარიერაშიც, მეგობრებშიც, ცხოვრებაშიც ყველაფერს აკეთებს იდეალურად და არ არის აუცილებელი იყოს ვინმესთან და ოჯახის ჩარჩოში. მე ამას სულ ფიქრობდი ასე, მაგრამ შევიცვალე. მე ვთვლი, რომ ვარ ცალკე ადამიანი სრულყოფილი, რომელიც აბსოლუტურად ცალკე შეძლებს ყველაფრის კეთებას. ან მეორე ნახევარს ვთვლი, რომ ეს მე სიტყვათა თანწყობა მანგრევს. მეორე ნახევარი. მეორე ნახევარი. ხო, გადასარევი მეუღლე, რომელიც ძალიან მყავს. კი ბატონო, შვილები მყავს და ჩვენ ამ ყველაფერს ერთად უმკლავდები და ერთად მივდივართ. და უფრო ძლიერი ვარ, მაგრამ კი ისედაც ძლიერი ვარ და ასედაც ძლიერი ვარ. მაგაშია საქმე. მაგას გეუბნები, რომ რომ არ იყოს, ხო, რომ არ იყოს, ხო, ვთქვათ, ჩემი მეორე ნახევარი. აი, როგორც ზოგადად არ მომწონს ეს სიტყვა, მეც არ თავიდან მეორე ნახევარს მეორე ნახევარი ვარ. ის არის. კი. ჩამოყალიბებული ადამიანი, მე ვარ ცალკე სხვა ადამიანი და ჩვენ ვართ უბრალოდ ერთად. ხო, ერთი მიზანი არის უბრალოდ ერთი. მე ეს აღარ მეყოლება და ჩემი მე კი არსებობს, რომ ჩემი მეორე ნახევარი ჩამომშორდა და მომეგლიჯა და აღარ მაქვს და ვაიმე დედამიშვილი. არა, მე ვარ ერთი სრულყოფილი ადამიანი, რომელსაც ყველაფერი შეუძლია. მე რა კარგია, რომ ერთნაირად ფიქრობ. აბსოლუტურად. და ეს მინდა ვთქვა, რომ ყველა ქალს შეუძლია. ყველა ქალს შეუძლია ყველაფერი. ქალებს ისეთი რაღაცები შეუძლიათ. ქალებს ისეთი რაღაცები შეუძლიათ, რომ არ გამანგრეველი ძალა არის ხალი. უდიდესი უძლიერესი ძალა აქვს. ამიტომ მე არ მომწონს, როდესაც ამბობთ, რომ მე ჩემი მეორე ნახევარი. იმიტომ რომ ქალები ვართ ძალიან ძლიერები და ქალებს ყველაფერი შეგვიძლიათ, ამიტომ ჩვენ ვართ ერთი სრულყოფილი არსებები. კი, მე რა თქმა უნდა, ალბათ დაიმახსოვრეთ ეს. ზუსტად აი ესეთი ქალისგან, ვინც კაცი, რომელიც იმსახურებს, ზუსტად ესეთი ძლიერი და მაგარი ქალისგან, რომ ჩემი ნახევარიც არის მეორეც და პირველიც და ჩემი მთელიც არის და ხა შენს ანუ ნახევარიც აწობა ნახევარი ჩემი მე კახას გარეშე მე კახას გარეშე არ ვარსებობ. აი შენ ხა ხო მოგის ერთი მეც ხო ძალიან ძლიერი ქალი ვარ. მე კახას გარეშე ამიერიდან ვიქნები ყველაზე უსუსური, დემოტივირებული, განადგურებული ქალი. იმიტომ რომ მე სავსე ვარ მასთან ერთად მოიგე როგორც ქალმა, რომ აწი გახთე უსუსური, რომელსაც მოულია. არა, იმაზე ბედნიერი ვარ, ვიდრე მარტო ვიყავი ბევრად და მომწონს ეს, რომ ვარ ვიღაცა ჩემ ადამიანთან ერთად ერთი მთლიანი და არ მინდა მის გარეშე მარტო სპაიდერმენი ვიყო, ვიყავი, გამოვიარე ეს რაღაცა ბეტმენებად და შენ იმისი ხარ გამოიარე. აი აღარ მინდა. აი მეგობრებო, ქალი სპაიდერმენი. აი რამხელა ჩაქცევა. მე მინდა რომ შენისთანაც ვიყავი. მე მინდა რომ შენი სიტყვა იყოს
წამაქეზებელი ყველა შუახნის მამაკაცისთვის და მამაკაცისთვის და დაგიმტკიცონ რომ მოვალნანიკო განსაკუთრებულად იმ ინტონაციით თქვა მოვალნანიკო და მე შენ გაჩერებული და იყო მარტო აი მე შენ გაჩერებული რომ სეზონის ბოლოს ნანიკომ თქვას აი ესე რომ წამოჯდეს გუდიში თემა რო გახსენი მაყურებელები გწერს აბა რას წერე აი ხა იმით უნდა წამოწვა ესე მაყურებელმა რაც მოგწერა ესე უნდა წამოვიკითხო ხანდახან ყველა ქალს ჭირდება მოვლა და მოფერებაო. გამარჯობა თქვენი ნამდვილად ჭირდება მოვლაც, მოფერებაც, წახალისებაც. და თუ არავინ არ გვილის და არ გვეფერება, ჩვენ თვითონ მოვეფერებთ. ჩვენ თვითონ მოვეფერებთ. აი მაშინ კი ბატონო. თუ არსებობს ხოლმე საშუალება. ისევ ნანიკოს სიბძნესთან დაუბრუნდით. თუ იმაზე ბედნიერი მთლიანი და ერთიანი არ ვიქნებით, მარტო ვიყოთ ბედნიერები და კარგად. ეხლა მარტო მოდი ლოზუნგებით არ ვისაუბრო, წარსულში გადავინაცვლოთ ისევ. აი თქვენ ახლა ნანუკა არ ზის ჩვენთან და 37 წლისაა, ჯერ კაშიაზე არაა გათხოვილი. ხო, ცხადია შენ ზურგს უკან ძალიან ხშირად ერთმანეთში საუბრობდნენ. აუ ნეტა როგორ არის მარტო ანეტა არ ნახავ. ზურგს უკან არა. პირშიც. ჩემთან უკვე სტადია იყო როგორი იცი რომ პირდაპირ ასეთ უტაქტო დამთავრდი შენ უკვე და აი ბავშვი მაინც გააჩინე რომ ისე ხო ვინმესგან ხოვე ეხლა დავიჯერე რომ უარს გეტყვის ვიღაცას და რომ მიხვედა და ანუ ამას ვერ ხვდებოდნენ რომ ჩემთვის არ არის ეს რომ აი თუ შეგიძლია ერთხელ და ბავშვი ანუ ეს არისო ჩემი ცხოვრების რაღაცა ოცნება თუ მიზანი და შესაბამისად ანუ ეს ადამიანები გახვევენ თავს რომ შენ უკვე დამთავრდი და ეცადე რომ რაღაცა ჩამოეკიდო რომ აი შვილი მაინც ნუ თუ გაგიჩნდება ანუ ისიც ხალ შენ შეიძლება უარს იმიტომ გეუნა შეიძლება იმიტომ არ გეწყობა ურთიერთობები რომ უკვე ასაკი გაგდა შულს ვერ გაუჩენ აი სწორედ ამ წინერზე საუბარი მეგობრები აი დავა აბა რაცი რა ამის არა არ აქვს თანაბრად ყველა ქალს იმიტომ რომ ამას ჭირდება გადაწყვეტილების მიღება პირველ რიგში რომ ყურადღება არ მიაქციო საზოგადოების წრეს. ამას ჭირდება მიზანმიმართულად რაღაცა კონკრეტული გეზის არჩევა და ხშირად როდესაც ქალები წრეში ექცევიან საზოგადოების გავაზრებელ ნაბიჯებს დგავენ იმიტომ რომ დააკმაყოფილოთ დედის მამის სურვილი ნათესავების და შესაძლებელია გათხოვდნენ ან მოიყვანონ ისეთი ქალი ან კაცი ან ისეთი ურთიერთობა დაიწყონ რომელიც პირიქით კი არ გააბედნიერებს არამედ გააუბედურებს და ეს ყველაფერი მხოლოდ იმიტომ ხდება რომ აი დედას უნდა მამას უნდა მეზობელს უნდა ეს ახლაც ხდება ნეტა ეს ახლაც ხდება მეგობრებო ჩვენ მართლა მე მგონია რომ ჩვენ თვალსაწიერი ბევრად უფრო გაფართოვდა და მგონია რომ ბევრად თანამედროვე ვაზროვნებ მგონია რომ ქალებმა უკვე ასე თუ ისე ჩვენი ადგილი რაღაცნაირად ვიპოვეთ შევიგრძენით ჩვენი თავი გარჩევა ვისწავლეთ თქვა ძალაოდობის ფორმების ვიცით რომ არსებობს ფიზიკური ეკონომიკური ფსიქოლოგი და ასე შემდეგ მოკლედ მე პირადად ვისწავლეთ რამ მდგომარეობაში ვართ კარგად ამის დაფასება და აი ამ მიზნისკენ სვა და შენ ხა ოჯახი ახსენე დედამამ აი როდესაც დედა და მამაც წავხარ წნახში ალბათ უფრო გაუსაძლესია. მე პირიქით არასოდეს ჩემი ოჯახი პრობლემა და მას არ ფლედა. ამიტომ შენ ისეთი ოჯახი ადვილად ხო ხდები ანუ იქ ვიყავი სუ პატარა პრინცესა აბარა რაც მომდება ყველაფერს. ოჯახი ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს იმ აი იმ წნეხის არიდებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის ოჯახი როგორ გიდგას ნებისმიერ გადაწყვეტილებაში მხარში და ჩვენ შენი ოჯახი გიდგავართ შენს მარტოობაში და ბედნიერებაში რომელშიც ხარ მხარში და მე მაინც ვისურვებ რომ შენ ისეთი ადამიანი ხარ და კიდე ეკრანზე არ ჩანს ხვდები ის სენტიმენტები და ის ძალიან დიდი ქალური რაღაცა ხაზი და სირბილე ხო სირბილე რაც გან მე მაინც მგონია რომ აი ეს ძალიან დიდ მყარ და კარგ ხელზე წამოკნუტება რატომაც არ მოგხდება მაგას შეატყობ თელებზე ეთქობა ვიცი ვიცი რუსკა ვიცი და თუ რაღაცა გამომეპარა აქ არ მყავ ხარ მიხრა აგი აი საერთოდ რო არა ხმა რო არა მოიღოს და რომიცას არა არაო მე გეტყვი შენ რა და როგორ არის ერთი მანიცის მართლა მეგობრებო კი დიდი მადლობა მაყურებელსაც რო წე უნდა შევაფასოთ ჩენი თემა ხო გვაქვს ხა უფლება რომ შეგიფასოთ ძალიან ძალიან საინტერესო მე მგონი ძალიან მოეწონება ჩვენ მაყურებელსაც. მე მგონი დრო არ აუცილებლად ყოველთვის კლიას იქნება ხოლმე. ძალიან მომეწონა შენი თემა, ძალიან საინტერესო თემა გაგვაშლევინე.
ეხლა მითხრა ჩემმა პროდიმ რომ მეორე თემა იქნება ჩემი. იცი რა ზეიშავ. მაქსიმალურად შემოგთავაზეთ ისეთ თემას, მაგ დავგლიჯოთ ერთმანეთს. კარგია, კარგია, მაგრამ ძალიან საინტერესო იქნება აქ რომ დავგლიჯოთ სამა მეგობარმა ერთმანეთს. მე არ მგონია რომ ჩვენ ესეთი თემა შეგვიძლია შევარჩიოთ, სადაც ერთმანეთის გატანას ვერ შევძლებთ. ხო, პროექტის გატანას ჩვენ შევძლებთ. შენ ყავხარს რომ მეც ყველგან გაგვიდას და გამომიტანს. კი, ნამდვილად საინტერესო თემა იყო ნანიკო და დიდი მადლობა შენ ამისთვის. ეს რაღაცას ვიტყვი რა სანამ გადახვა. მონოგამია და ანუ საუბრობდით ცოტა ხნის წინ, რამდენიმე დღის წინ მეგობრები ერთგულებაზე. და ნახე სადამდე მივედით. დაახლოებით ერთი საუკუნის წინ ადამიანის სიცოცხლის ხანგრძლივობა იყო 30-40 წელი. ანუ ვერასწრებდნენ უღალატს. საშუალო ქორწინება, იცოდი ესა ეს თეორია. ანუ დამოსწრება უნდა ყოლა. ეხლა თუ ვერცხლის ქორწინებს რაღაცნაირად ვკეიფობთ, ადრე 6-7 წელი იყო მაქსიმალური ურთიერთობა. ამიტომ ღალატს კაცები ვერასწრებდნენო. გადადიახ ხოლმე თქვენ თემაზე. ეს თემა მგონია რომ ამასწრება უნდა. ძალიან. დიდი მადლობა, მაგრამ ძალიან საინტერესო თემებით ვიყავით წარგენილი თქვენ წინაშე, ზურფასო მეგობრებო და ახლა დროა სპორტისა და გვერდვებიან ჩემი ძმა ვოლადე, შევენო დარიკოს სიმწივე. მოგსაუბენ. ნახე, პატარა ბავშვები ვით არიან, რა კაი, აი ესეთი ლაგები ვარ ყველა. გილაცა მერაფის გამარჯვება. Yes, yes, yes. I am cheers. Cheers, I am პატარა ქვეყანა. ჩვენ პატარა ქვეყანას UFC-ს ორი ჩემპიონი ხარ. წარმოვიდგინეთ ეს რამხე ამბავია და ეხლა ხაზზე ვარი ამერიკაში და ჩვენც არავის ასალია მართალი ლოგითხრათ რა. ეპატილებათ ეხლა. ეხლა მერაბი იყო პრესკონფერენციებზე სპონსორებთან და ეხლა იქ after party-ზე ელოდებია ქართული ძალა. მოიჭი ყველება მერაბი ჩართვა. ნუ გვინდა არა ვეცდები რა ყოველ შემთხვევაში თუ გამოვიდა ჩვენ დავრეკავთ ყოველ შემთხვევაში და არ შეგპირებიან, მაგრამ ვეცდები თოდა. თუ არა და არ არის პრობლემა, უძოცავ მერაბს ღირსეულად მოიგო ძალიან მაგარი ტაქტიკა ერთია და რა ვიცი, ვისაც არ უნახავს, ჩვენც ვაჩვენებთ აი ამ მნიშვნელოვან მომენტებს იმ ბრძოლისა, ხუთივემ საერთოდ ერთსლოვანი გადაწყვეტილები. და სტუმართს ემოციური მიმართვაც იქნება. კი, სტუმართს რაც ეხება, ქართულ ფეხბურთში რაღაც აღმავლობის ხანა გვიდგას. ჩვენი 21-ლამდე ნაკრებიც ჯგუფში მეორე ადგილისთვის იბრძვის და პლეი-ოფისთვის. და რამას ვანაძე იქნება ჩვენი გადაცემის სტუმარი და კიდე ნახავთ რეგიონერებმა როგორ ითამაშეს დღეს ნაპოლის ველოდები და ასე შემდეგ რუსკა რასაკე. ხო, გიოცავს სეზონის დასრულს. ეს გამოხატავდა სიკენ. ხელდიქნევდი უკაცოს მეგობრებო. ხელდიქნევდი. დიდი მადლობა მოგეთ, აუცილებლად უნდა უყუროთ სპორტს იმედზე, იმიტომ რომ დიდი შანსია მერაბი ჩაერთოს ეთერში. აქვე გეტყვით რომ ხვალ ზუსტად 24 საათზე გელოდებათ თავერშოს მეორე გასაგიჟებელი ეპიზოდი და რაც იწება მეგობრებო, ხვალ იწება. ამიტომ არავითარ შემთხვევაში არ უნდა გამოტოვოთ. ჩვენ ზუსტად ერთი კვირით გემშვიდობებით. გვიყვარხართ და აბათქვებით. ბედნიერი კვირა, ბედნიერი მთელი კვირა. Thank you.